აი ესეთი რაღაცები რომ ფიქსირდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა შენ კეთილი განწყობილი ის არა ხარ, რაღაც აი ხორმუცელობის ემიგრაციაში მოხდი, რომ იქ იცი რაღაცა იცი რა ანჩინი რა უბრალოდ აი საზღვარგარეთ ვარ. არიან გაუბედურებული. და ბოლოს დაიჭერენ ჩონგურს და თბილისზე მღერიან და საქართველოზე. ესეთ ხალხს მე აქ არ მივიღებდი. და ვისაც მართლა უნდა აი ესეთ ხალხს შეუწყობდით ხელს და იქაც ცხოვრობდეს ხალხი და აქაც ცხოვრობდეს, იქაც გამრავლდეს რატო არის ცუდი მე ვერ გავიგე. ჩინელები ყველგან გამოვიდნენ შობელძაღლები და ხო ქართველი რატო არ უნდა იყოს ყველგან ბევრი. ხო მაინც ხო ქართულიდან რატო უნდა გადაშენდეს. ხო გადახედავთ ცხრილში და იტალია რო იტალია ათეულში არის რა. ხო თავის ტერიტორიაზე ხო ბევრი იტალიელია. ამავდროულად სოფლოში გაფანტული არიან თავისი ენაზე ლაპარაკი, ხო იტალიური ენა. ხო და ეს ქართველი საერთოდ არ არის მაგრამ ფაში რო იცოდეთ. სადაც წაიშლება რა, ის აღარ არსებობს. თუ არ წაიშალა უკან გამორბის კვდება რა, თუ თავის ხეს არ ჩაეხუტა იქ ლეღვი დათესილი როაკ და კაკალი და იქ ბებიაჩემს რო უყვარდა თბილისს ვერ იტანდა და ჩამოვიდოდა თუ ერთი სული ქონდა როდის მოვიდოდა გაზაფხული რომ გაქცეულიყო კლდეში. რა მაინც ედემის ბაღი მაინც ყოფილიყო კაც. აი ესეთი ადამიანი აი მიბმული ხარ რა, განთავისუფლება კი აუცილებელია. თავისუფლება არ არის ეს ისეთი სფერო ხო ლაპარაკობთ ბიბლიდან რა არის თავისუფლება ხო? გადაადგილებ ხა გინდა საფრანგეთში წადი და გინდა რატოლუს მიდიხარ, რატოლუ იყავი თბილისში, ის ტოლუ იქნება ხლა პარიზში ხლა მოდით შევთანხმდეთ ამაზე რა. ტოლუ კრიმინალი საქართველოში, კრიმინალი იქნება საბერძნეთში, კრიმინალი იქნება იტალიაში. კარგი ადამიანი საქართველოში კარგი იქნება საფრანგეთში. კარგი იქნება იტალიაში, როცა იგი მოქალაქე გახდება და რა პოტენციალს ჰქონდა საქართველოში, უფრო პოტენციალს გაიღრმავებს ისეთ კონსტიტუციურ და კანონიერ ქვეყანაში, როგორც არის გერმანია, იტალია და გაქანებას გაძლევენ, დაბლოკ არ ხდება. არა, ტოლო თუ ხარ, ყოველთვის იქნება მეორე ნომერი. და მადლობელიც უნდა იყოს, თუ არა დაახვეწადი რა. ნეტა მიგაჩერებს ხო? აქ შემოსვლას აკონტროლებენ, გასვლას კი არა. აი ვინც უნდა გავიდეს, საერთოდ არაფერი, წადი რა. აი რო შემოდიხარ. თუნდაც იყო კანადის მოქალაქე. მაინც შემოწმება. აი თქვა დავტოვე ესა კანადის მოქალაქეები ვართ. ეს პასპორტს უფრო მეტად დაკითხავენ რა, როგორ ამა გასვლაზე. ტოვებ ქვეყანას. გზაც იქით გქონი ერთ საათს გინდა წადი. კი არ გამოგეკიდებიან. შემოსვლა არის აღრიცხვა, შემოსვლა. ვინ შემოდის, ვინ ახარ? რა ხარ, იქნებ ყალბია, იქნებ ყალბი პასპორტია. ხო, შეაგდებენ. ხო, შეიძლება გავიდა კანადის მოქალაქე და შემოდის ფსევდო კანადის მოქალაქე. და ყველაფერი იციან რა, ერთი სამანიპულაცია, იმაზე ამოდის ყველაფერი შენ შესახებ. სულ ყველაფერი ამოდის. კომპიუტერშია ყველაფერი. საღად არის ახლა ეს არქივში ერთ კვირა რო ეძებ შენ გვარსა და სახელს. იქ სპეციალური კომპიუტერი აქვს ყველას. ყველა საელჩოსთან შეკრული ეგა ბაზაში შესული არის და დაფიქსირებულია შენ ვინ ახარ, რა ხარ. როგორ ხა იმავე წამებში ამოდის, გავლენ გვერდზე და გეტყვიან ისე გვერდზეება იქით. ყალბი ეგრევე მოწმდება. ყალბი არის არარეგისტრირებული, ესე იგი, ქვეყნის მიერ და არა პასპორტი, ყალბი პასპორტი არ არსებობს. პასპორტს ყიდულობენ, მხოლოდ ყალბი არის იმ შემთხვევაში, რომ ეს რეგისტრაციაში არ არის გატარებული. თორე თვითონ ქაღალდი კი არ არის ყალბი. მაგას კი ვეღარ დახატა ისეთებია. ხო, რეგისტრაციაში არ არის ეს გატარებული. ხო, შენი გვარის სახელი ამ ჩემ პასპორტში როა კანადა რო ქვია. ეს პასპორტი ნამდვილია. ჩემი მოჭრილი არის და იჭრება გარკვეული ტირაჟით და მე ვიციან რატო გეგმას ექვემდებარება ეს. აი, აქ გვარი მოცემულობა რომელიღაცა ჩიბურდანიძე იქნება თუ ბაქრაძე, აი ეს რეგისტრაციაში არ არის გატარებული სახელმწიფოში, ესე იგი ყალბია. და გამწევენ გვერდზე. აი მას ამოწმებენ შემოსვლის დროს. და არაფერი შეურაცხყოფა არ არის არავისთვის ეგ, რომ როგორ მიბედავთ, ზოგი ხო იცი ამაყი არის და რა. მე რა ვიცი, იქნებ დაკარგე პასპორტი, სვამ გამოიყენა ეგა, ხო, იქნებ იყიდე ეგ პასპორტი და შენი გვარი ტყიპე იქა, ხო, იყიდე ვიღაცამ $16,000, მოგცა ვიზა და ერთი ნახო, რეგისტრირებული არის ეგა. ხო, რეგისტრირებული არ არის, ყალბია. მე მოგაწვევიან და ტყავსაც გაგაძრებენ.
ბევრი ესე შემოდის აქ და არც საცდის რეგისტრაციას პირდაპირ განაცხადებს qalbi ეს პასპორტი მე ამიტომ და ამიტომ არა არის პრობლემა ეს სიმართლე თქვი აგიყვანენ აქა მოგიჩენენ ადგილს დამუშავება დაიწყება შენი მიგიჩენენ ადგილს სასამართლოზე დაგიბარებენ და სასამართლო ან დაქტოებს ან არა გეტყვის და ორივე ის არის რა უკვე კანონს ექვემდებარება დარჩენაც და წასვლაც აქ ბევრი ვნახე მე 10 წელი არიან 15 მოქალაქე არ არის სულ რეგისტრაცია აღრიცხვაზე და უყურებენ და ჩვენ კიდე იქ დაგვრჩენოდენ თურქეთში არიან იცი რამდენი ძახთა მაგას უცებ ფლაც და აღარ არიან გაფრენილა ხო იცი შერეკილებში როა კი არ გაფრინდებიანო თურქეთიდან ზონა ისეთი იყო მართლაც იქიდან გასასვლელი არ არის და ახლა ბანაკები მაგ დროს მაგაზე ვლაპარაკობდი ეხლა ბანაკები აღარ იყო თურქეთში უკვე ბანაკები 92 კოლაფსი რომ მოხდა გააუქმა თურქებმა სამაგიეროდ გადავიდა ჩეხეთში პოლონეთში ეხლა მე მგონი ევროპაში ბანაკი პოლონეთში უნდა იყოს და ჩეხეთშია შეყრილი ქართველები და დიდხანს 10-20 წელი იქ ვიცი არის პიროვნება რომ რამდენი ხანი და არის ბანაკში ურჩევნია ყოფნა რომ 100 ევროს მაინც მაძლევენ აქ და თბილისში საწავიდეო თუ საჭმელი მოქალაქეთ არიან ევროპა მოქალაქეთ არავის აღარ იღებს და ეს ბანაკები რატო არის გითხარი კოლაფსის შედეგად იცოდნენ რომ ინგრეოდა ყველა მიცოდა ყველაფერი და რაღაცნაირად რომ ქაოსი არ მოხდეს უსასწრაფოდ გახსნეს ბანაკები სხვადასხვა და ფული დამატებითი ფული სახელმწიფოს ეძლევა რომ შენ ტერიტორიაზე ბანაკი იყოს რა ემიგრაციების ტალღა რო შემოდის კონტროლი პასპორტების ჩამორთმევა შეყარე ჭამა 1-2 ჯერ რაღაცა და მე გარკვეული სელექცია მიდის მე ხო ვინ მივიღოთ ვინ არა პაგალონად ახლა ყველას კი არ აბრუნებდნენ მაგარი იმის შედეგად და რამ 1%-ს მაინც მიანიჭებდნენ მოქალაქეობას ჰოლანდიაში დიდი უმრავლესობით უკან დააბრუნეს ხალხი მაგრამ 1-2-3 დარჩა ჰოლანდიაში მოქალაქეთ აიყვანეს ეგ 92 წელს ძალიან ბევრი უკან დაბრუნდნენ თბილისიდან მახსოვს მეზობლები ჩვენი იქით მხარეზე 5 ბიჭი გავიდა ჰოლანდიაში და 3 წელს მე უკან დაბრუნდნენ მე რომ მივდიოდი ისინი დაბრუნდნენ დაბრუნდნენ და რა აზრები ჩამოიტანოს ხო გამხმარი თავი რა ჩამოიტანდა გინება დასავლეთის ევროპის ჰოლანდიის მაგათ გაუმარჯოს საქართველოს ეხა ეს პრიმიტიული ხალხია არც ანალიზი არც გარჩევა ვერაფერი ვერ ნახა რა ვერაფერი ვერ ნახა მან ქვეყანაში იყო უნდა იცოდეს სად ახარ ხო რა კანონებია როგორია რა არის დადებითი რა არის უარყოფითი არ შეიძლება ერთიც არის მეორეც არის ხო სხვათა შორის მე მათეს სახარების მე-13 თავში ხორბლისა და ღვარძლის იგავს როყვება იესო ნახეთ როგორი ის არის მათ ხორბლის მთესველი ესე იგი ახსნა კიდევაც ეს იგავი იესოს მიერ არის ახსნილი სხვათა შორის იმ 8 იგავში რომელიც ამ თავში ემოცემული ორს ახსნის იესო ქრისტე და აი ამის საშუალებით ჩვენ დანარჩენ იგავებსაც გავხსნით. მაგალითად, ყველა ვარიანტში ფრინველი რო ეგ სატანა არის. და ჩვენ ვიცით, მე მდოგვის მარცვალი ჩავა და გაიზარდ ფრინველების შემოვიდნენ. თვით ბიბლიით იხსნება, თუ დაკვირვებით წაიკითხავს, კაც და არ დაბჭირდება ლიბერალი თეოლოგიების ბჟუტური, აი სიმბოლური და რაღაცეები, ხო? თვითონ იესო განმარტავს თელი რაღაცეებს. იგივე 3 საწყაო ქვირში აი ეს საფუარი და გააფუთა. გასაგებია რა სიმბოლოა? იესომ გითხრა, ხორბალის კეთილი თესლია, ღმერთი რო იძახის, საწყაო ფქვილი რა არის? დაფქვილი ის არის, ესე იგი ღმერთის სიტყვა რა. საფუარი რა არის? ყველა ვარიანტში ბიბლიაში 95 ჯერ არის საფუარი მოხსენებული ბიბლიაში. 75 ძველად ხამაში არის მოხსენებული. დარჩენ 23 თუ არ ვცდები ახალ ხამაში. კი არ ვცდები ეგრეა და ყოველთვის მოხსენებულია ნეგატიურ კონტექსტში, რომ ეს არის ბოროტება. ხო, ცოდვა. და ის საწყაო ფქვილი რო ჩადებულია, რაღაცას მიანიჩნევს, იმიტომ რომ თუ გახსოვთ ახალ ხამაში იგავებს იესო როყვება იგავ არაკი კი არ არის ეგ. განსხვავებაა ქართულში იგავ არაკსა და იგავ შორის. ბერძნულში პარაბოლა არის. ეს არის ისეთი რამ გვერდზე გადამოგდებული ერთმანეთს რომ იყვება. ეს რეალური ჭეშმარიტებაა, რომელსაც ამ მეთოდით პარაბოლით იესო გვაგუბნებს ჭეშმარიტებას. ნუ გარკვეული გაგებით სახაზავი არის პარაბოლა. ხო? საზომი ერთეულები, რა გვერდზე მივადე მაგიდას და გავზომე. აი ეს სახაზავი პარაბოლა არის. აი ამ ქართულად რო იგავად ითარგმნება, ზუსტად არ ითარგმნება ეს. და მე ამ პარაბოლასა და არაკს შორის
იგავი არა, არაკშორის განსხვავება არის. ალეგორიებია, დათვები გველაპარაკება, ფრინველები, ვიღაცეები და აქ ესეთი რამე არ არის აქ ბიბლიაში. ხო, ურევენ ინტერპრეტატორები და თავში რო გაქვს ისა და მიაქცეთ ყურადღება, ესე იგი, პირველი ისა მთესველზე რო გამოდის, აი ეს მთესველი კაცი, ეს იესო ქრისტეა, ხო, ღმერთი არის. ხო, გამოვიდა, ესე იგი და ამ თესლს გადააგდებს. თესლი ღმერთის სიტყვა არის. ხო, ისმენს მსმენელი ამ ღმერთის სიტყვას. ვინ იძახის ამ სიტყვას? ღმერთი, მაცხოვარი, იესო ქრისტე. გადმოაგდოთ და ის პოხი მიწაზე დავარდა. ხო და მსმენელი არის, რომელიც ზძინავს რა მსმენელს. და სანამ გონებაში შემოვეს სიტყვა, ფრინველი მოვა და მოიტაცებს. ფრინველი სატანაა, იძახის იესო ქრისტე. და ის მდოგვის მარცვალიც ნახე, რომ ჩავარდა ხე გაიზარდა და ფრინველები შეესიაო. ესე იგი, რა ის სიმბოლო არის ეს, რაზე მიგვანიშნებს ეს იგავი? ეს არის ეკლესიის გარეგნული მხარე, ქრისტიანობის. ამ მაგალითს რატომ მოუხმეთ, იცი რომ ადამიანმა როცა ხედავთ მოცემულობას, თქვათ, ერთი ქალაქიდან მეორეში მივდივართ სახელმწიფოში, ცოტა თავი ხო უნდა გაანძრევოს კაცმა და ანალიზი ხო საჭიროა ყველაფერზე. გავაანალიზოთ რა ქვეყანაში მოვედით, ცხოვრება რა არის, შეიძლება ესე ყნოსით ცხოვრება. აი საქართველოს არის ქვეყანა. ასე თქვა, ასე სახელმწიფოა ხო? დროშით, სიმბოლოებით, რაღაცა პარლამენტით, იმედა არის რაღაცა კანონები. მოქალაქე ხო ვალდებულია რომ იცოდეს სად ცხოვრობს, რა წარსული აქვს, რა აწმყო აქვს. პირველ რიგში წარსული არა, აწმყო უნდა იცოდეს, მაგრამ აწმყოდან წარსულში უნდა იხედებოდეს და არა წარსულიდან აწმყოში შემოდიოდეს. უკვე მაგვასწავლიდნენ და აწმყოდან რაღაცნაირად დასახული უნდა იყოს მომავალი. ბიბლია ზუსტად ესეა. ხო, ბიბლიის კითხვის პროცესში ჩვენ როცა ვკითხულობთ, არის აწმყო. და ვეცნობით აწმყოდან გავდივარ უკან, საიდან მოვდივარ, სადავარ და სად მივდივარ. სამივე განზომილება ბიბლიის კითხვის დროს მოცემულია. ცხოვრებაშიც უნდა გადმოვიტანოთ ნამდვილი რეალობა, სადაც ვართ, არის აწმყო. ამიტომ მეტი აქცენტი აწმყოზე. ევროპა, დასავლეთი ამერიკა აწმყოზეა კონცენტრირებული. ცხოვრებაც იმიტომ მედის წინ. ჩვენ აწმყო დავიწყებულია წარსულში ვზივართ. წარსულია საუბრებში, აი ვასაძე ის რასაც ლაპარაკობდა, სულ წარსული იყო, რომელშიც არასოდეს არ ყოფილა ეგა. და ვინც იყო, იმისი ჩანაწერები გამოცხადებას ეყარი დაყრდნობილი. სხვადასხვა ბოდვები რო წაიკითხა და ერთი ნორმალური წიგნი ვერ დაასახელა კაცმა. კაცი განათლებულად თავს დებდეს, მაგას ერთი ავტორი არ მოუხმია. ერთი მაჩვენე რაღაც წაკითხული ნორმალური ავტორი არ შეიძლება არსებობს, მე რო ჩამოუთვალო ახლა ავტორები. მარტო საკმაოდ ცნობილი იმან თქვა არისტოტელე, პლატონი. მაინტერესებს მე ის 37-ვე დიალოგი წაკითხული გაქვს და გააზრებული. ან არისტოტელეს მეტაფიზიკა გესმის? კი, მაგრამ რატო არ იცვლები? არისტოტელეს მეტაფიზიკა თუ იცი, სულ ცოტა ქვეყანას შეცვლი, შენ თავს შეცვლი. ბიბლიას ეგენი არ კითხულობ, იმიტომ ღმერთი შეცვლეს, მაგრამ ის რაღაცნაირად აი ინტელექტუალებს მაინც შეიცვლები, სწორად გააზრონებს არისტოტელე ესე არ ბოდავდა. როგორც ესენი ბოდავენ. იმიტომ რომ ლოგიკის სახელმძღვანელოს ავტორი არის კაცი და დარწმუნებული ვარ მისი მეტყველება იქნებოდა რომ დენათი. ესენი კიდე ბოდიალობდნენ და ისე ლაპარაკობენ მსმენელმა თითქოს ან არისტოტელე, მოკლედ სიუჟეტი ხო უნდა მითხრა არისტოტელეს რა უნდა და ესემალე გაიგე არისტოტელე, ყველაფერი გადაბულბულებული გაქვს. ორი ფრაზა რო ამოიღე არისტოტელედან, ქართველი რა უცნაური ტიპი არის ესე რა. წაკითხვაშიდაც ქართველი არის არათანამიმდევარი. ხო, აი ალაგ-ალაგ კითხულობს. რაღაცა დისკრეტული ცნობიერება, თავიდან ბოლომდე რამე წაიკითხე, დაამუშავე. ბიბლიასაც როგორ კითხულობს ქართველი? ორი ფურცელი აქ ამოიკითხა, მესამე იქ ამოიკითხა. ეგ ერთი ფრაზა დაიმახსოვრა, გაიჯერა, რატო სუფრაზე უნდა გამოიყენოს. სუფრისთვის მკითხველებია ქართველები და თავს აწონებენ. ეს ხალხი სუფრაზე იჯდა. ამდენი ხანია თქვენთან ვარ, ჭიქა მიჭირავს ხეში და გელაპარაკებით. თუ არ შეიძლება მეც დავლივდე ისე გელაპარაკოთ. და როდის მე დალეული მოსულ ვარ მე თქვენთან? დალევის დროს ლაპარაკი არც მინდა. რა დროს სერიოზული ლაპარაკია დალევაზე მე არ მესმის ხო? ესენი ნელა სვამე და გადავენ რა განსხვავება ხლა ამათ საუბარსა და სპორტზე რო ლაპარაკობს რამოდენიმე ადამიანის სუფრაზე და ან თქვავშად რაღაცა სუბუქი ქალებზე. რატომ არის ეს შეფასებული? თო ბიჭო ესე რა ტრიანები არიან. იმიტომ რომ ხომ და ილაპარაკოს ადამიანმა და თან რო იწერენ
საშუალება არ და დააწერენ ახლა ეს ჩაიწერა რა მაგარი საშუალება აქვთ ახლა და რეკლამას იკეთებენ ძენი კაცის ის არის ხო თუმცა მაყურებელს ვერ მოატყუებენ და მსმენელთა 80% იტყვის რომ ესენი ბოდავენ დანარჩენი კიდე იტყვის რაჭკვიანები არიან არა ახლა ეს ბოდიალა არის ამას ჯობია ეს ლევან ბერძენიშვილმა ილაპარაკოს ლიტერატურაზე მაინც რაღაცას ავტორებს ასახელებს რომ წახვიდე და წაიკითხო ხო რაღაცას იქიდან მაინც ამოიღება რაღაცა გვარს იტყვის სახელს ისეც ლიტერატურა რაღაცას იტყვის ისეც რომ აი რაღაცა აგამოძრაოს ესენი კიდე ისია და არიან რა ბიჭები ქართველობენ რა ვიქართველოთ ახლა ემიგრაციის საკითხებს ვეხებოდი და ცოტა გარკვეულება მინდოდა შემეტანა ესეთ იმაზე სადაც ქართველები ესეთი გაურკვეველი და პრეტენზია გვაქვს საფრანგეთმა რატო არ მიმიღო რა აუფლებით იცი არა გვაქვს უფლება რომ სხვაგან ვიცხოვროთ გაქვს უფლება მაგრამ შენ საქართველოში სახში რომ შემოგიხდეს ვინმე და არ მიიღო ისეც ხო იტყვის იგივეს არა მაქვს უფლება რომ შემომიშვამო და რატო არ იღებ რატო და ქართველებისგან განსხვავებით დასავლეთი ვინც უშვებს არ უნდა რომ ქუჩაში ეყაროს აი განსხვავება რა არის თორე ეს შემოდი ეყარე ქუჩაში თუ გინდა ესენი მაინც უყურებენ რომ ადამიანი არ უნდა იტანჯებოდეს არ უნდა წვალობდეს მაგათი გაგებით ხო თორე ჩვენ კი ვიცით რა არის ტანჯვა და ისა რომ არ მინდა რა შემიქნა დამატებითი პრობლემები და ახლა მათხოვარი იყო ქალაქში დადიოდე იპარავდე მინდა რეგისტრაციაში რა და რაღაცა თუ არა გაქვს არაფერი დაგინიშნა 2 კაპიკს მოგიწყო პირობებს რომ ენა ისწავლო არის უფასო კურსები ენის სწავლის პირველ ეტაპზე ხო და კვირაში 2 ჯერ საკმარისია საყველპურო ენა ისწავლო რომ რაღაცა კარტოფილი მაინც გათალო რომ გაარჩიო კარტოფილი დანისაგან და დანისმეგურად ყოფზე არ აიღო ენა ხო უნდა იცოდე ელემენტარული და ამ ასეთ ელემენტარული ენის კურსები არის უფასოდ და ეხლა თუ ვინა უფრო მაღალი ცოტა ახლა რაღაც ცოტა ფულიცა გადაიხადე თუ უფრო და უფრო გევასება კიდე მეტი და გიწყო ხელის ახლა მეტი რა გიქნან ახლა დედამიწა 64 კი არ არის ხო მაგრამ აი ეს მუწუკობანა პარაზიტობა გამიგე არანაირად სწორი არ არის ქართველები როგორც მთლიანი ერთიანობა აი უდიდესი უმრავლესობით 100%-ით კი არა ხო არიან მართლაც თავისი მით წავიდა და ჰოლანდიაშიც არიან იქით გერმანიაში თითოეულა არის მეგობრები რომელიც მართლა თავისი პოტენციითა და იმებით რაღაცას ფოხიალობენ მაგრამ ისინი მოქალაქეები არ არიან აი მაგალითად შემოქმედებითი კოლექტივი თქვა ისაკაძეს გუნდი ისინი ბევრი გაიხვეთა და გერმანიის იმაში სიმფონიურ ორკესტრში უკრავდნენ და 2 კაპიკს იღებენ რა ზოგი მღერის იქ რაღაცა ოპერაში 5000 ევრო მაინც ფულია ხო და ოპერა რო არ მოკვდეს ასე დავიქირავე ვიღასაგან და გავაფორმე და გაძლევ 2 კაპიკს მეტი რა გინდა ქართველებს ახლა 3000 და 2000 ევრო ფულია ხო დამთავრდება ეს მყავილის პერიოდი და წახვ თბილისში მორჩა აბა გერმანიაში რომ წეხვეწო არავინ არ დარჩება იქ აგერ კაცმა დაამთავრა თეოლოგიკაცი რომ ნოსტალგიით იქნება შეპყრობილი ჩემთვის თეოლოგი კი არა რა ვიცი რა დავარქვა გიორგი მაისურაძე გერმანია მიატოვოს კაცმა და ილიას უნივერსიტეტში ლიბერალური ბოდვებს ასწავლიდა ახალგაზრდას და დაბერდა თმიანი ჩამოვიდა მან და ღირთმა აღარ აქვს თავზე რატო სტრესი აქვს რა გისაგავს რა არის როგორ არის და რა გინდა შენ გინდა ახლა შენ იმათაჯობო რატო არ დარჩენ გერმანიაში ილიას უნივერსიტეტში შემოვიდა და რა გინდა ახლა შენ გინდა ახალგაზრდებს რომ მოძღვრავს სისულელეებით აი ლიბერალიზმით და რაღაცა რაციონალური რაღაცა ინტელექტუალური რაღაცა სილოგიზმებით მაგით გინდა შენ ევროპას დაუახლოვო ქართველიერი ამას გერმანიაში ისეც არ გაუგია რომ გერმანიამ რეფორმაციიდან დაიწყო თეოლოგიის რეფორმაცია ბიბლიური აიქიდან დაიწყო და ის დაკარგა დღეს გერმანიამ და პრობლემაც იმიტომ აქვს თორემ მაისურაძე არის ათეისტი აბა კითხეთ თუ არა იმიტომ რომ მე ღმერთი ვიწამეო დოსტოევსკი რო წავიკითხო შეიძლება დოსტოევსკი წაკითხოთ ღმერთი იწამოთ ხალხო მე ხლა გავწყვიტე და ყურე ხლა ბიბლიას იტყვის ბიბლია და დოსტოევსკი წაუკითხე და მაშინ იწამა ღმერთი სად არის დოსტოევსკის ღმერთი დოსტოევსკის რომანებში ღმერთი სად არის ღმერთი მე ვიცი სად არის ბიბლიაში ახალ აღთქმაში განკაცებული იესო ქრისტე ლაპარაკობს დოსტოევსკის რომანებში ლაპარაკობს დოსტოევსკი დიფერენცირებული დაქუცმაცებული პერსონაჟები აი თავისი მერო დაშალა სმერდიაკოვებად რასკოლნიკოვებად და გარამაზოვებად ეს არის დოსტოევსკი სად არის მან ღმერთი და თუ ვინმე ბოდავს მათ ყველას თავის წარმოდგენა აქვს ღმერთზე
და არანაკლებად კიდე ივანე კარამაზოვი დოსტოევსკია. გახლეჩილია თვითონ თავისი პიროვნება ივანე კარამაზოვის სახით ეკამათება ალიოშა კარამაზოვს. ეს ორივე ერთია. ეს არის დოსტოევსკი მწერალი. და არის გახლეჩილი კაცი. აქ ამის წიგნის წაკითხვის შედეგად ამიხსენეთ ხალხო როგორ უნდა იწამო ღმერთი. პერიქით თავი აგიბრუდება. აგერ ბიბლია არის წიგნი და თუ ღმერთის წმენა გინდა დალოცვილო. აქ არის ღმერთი გველაპარაკება, აქედან ღმერთი გველაპარაკება, მწერალი კი არ გველაპარაკება. მწერალი რომელიც რაღაცა თავის თავს ღმერთად გვაწვდის, აქ ღმერთი გველაპარაკება, ღმერთი. თავიდან ბოლომდე ღმერთ კაცი გველაპარაკება ჩვენ იგავები და ლაიტმოტივი გაზდის გადაირევი და აუ ჩამახედა ამათ ტვინში ვინ არის. ესეთი განათლება ახლა ნაგავი რო წამოვიღე გერმანიიდან, ნაციონალური ნაგავი საკმარისი გვაქვს, რა თქმა უნდა იმპორტირებული ნაგავი. იმპორტირებული ნაგავი გვინდა ხალხო. ამას უპირისპირდება რა? ვასაძის წარსულის ნაგავი, ზოგად ქართული ნაგავი. რა თქმა უნდა ამის ნაგავიც. აწმყოშირას ვაკეთებთ. და როგორ განდიდებული არის ეს წარსულში აბსტრაგირებული რაღაცა ცნებია ქართველები და ევერი და იბერია და ეს ატევარი და ზღვა და მოკლედ რა ჩვენ კულტურა საიდან მოდის იცი საქართველოში ქართულად ილაპარაკებს იესო ქრისტე და აგერ მე-10 საუკუნეში იოანე ზოსიმემ დაწერა რომ ენა არის ლაზარე არის ამას ენასაშინა ლაზარე ეწოდება როგორც ლაზარე აღდგა ესე აღდგება ეს ენა და ესე იგი ენა სუბიექტად გამოგვიცხადა კაცმა. ავიწყდება რომ იოანე ზოსიმი არის პოეტი, მთხზველი რაღაც სისულელეებისა. და შენსავით არანაკლებად შეკაიფებული იყო ამ ენაზე. და მოჩხაპნა ენაი და ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი. ქება და დიდება გამიგია ღმერთისაი, უფლისაი. ქებაი და დიდებაი ჩვენი იესო უფლისაი და ქრისტე. ეგ არის ლათინურადაც ეგ არის და ბერძნულადაც ხო? დიდება გლორია. აი ენის შექება შეიძლება ხახნო. ენა როგორც სუბიექტი ეს რა აზროვნება ამიხსენით. იქ ჩვეულებრივად არის კაცი შეკაიფებული აწყო რა. შეაგო ქართული ენა მე-10 საუკუნეა რა. იმასთან შედარებით მე-5-ში რო იყო მე-10 საუკუნეში ქართული ენამ ცოტა უფრო გამოკვეთილი სახე მიიღო სინტაქსური თვალსაზრისით და შესაძლებლობა უფრო გააფართოვა ობიექტური სამყარის ლოგიკური ჩამოსხმის თვალსაზრისით. მართლაც თუ გადახედავ ძველი მეებს მე-10 საუკუნის ქართული ენა მრავალპლანის არის, აი კარგად შეუძლია აღწეროს მთელი რიგი რაღაცეები, გაფართოვდა და ამაზე შეკაიფებული მე-10 საუკუნეში ტიპი რო ადარებს იმას, ტაცებულია რა. და მაგარი არის. მე-11-მე-12 საუკუნის ქართული ენა უფრო გაფართოვდა და ისეთ თემებზე არის უკვე რა იწერება პოეტური ნაწარმოები, რუსთაველი რომ აი ამ თელ ქართულ სიმდიდრეს ქართული ენისას წდება და უკვე რაღაც აი მეტაფიზიკური პრობლემებსაც წარმოაჩენს ქართულ ენაში პოეტიკური თვალსაზრისით და გააფართოვა აი ეს ფერწერა ენითი წერა მაგრამ მაგის მე რა ხდება მე-13-მე-14 საუკუნეში ენა დაკნინდა და რაღაცნაირად ჩაიკეტა და ისეთი სახე მიიღო ენამ ზეპური საზოგადოების ენა დაიტოვეს და ჯოგს საერთოდ ენა წაართვეს და მაგდოვის ლიტერატურაც არის ქართული შემონახული. აბა თანამედროვე ქართველი თუ გაიგებს ბესიკის პოეზიას. უკვე ემუქრებოდა ამას მთლიანად რა ვიცი, რა მონღოლების ბატონობა საერთოდ ენა წაგვართვა ხო? და ვიდრე მე-17 საუკუნე მე-18 და აი ისევ გურამიშვილი არის კიდე რო იწყებს და გურამიშვილი ახალს არაფერს არ იწყებს, რუსთაველს უახლოვდება. ესე იგი რუსთაველი ააღორწინა მან ენობრივი თვალსაზრისით გურამიშვილმა და ცოტა უფრო კიდე გასაგებად გადმოცა ის, რაც რუსთაველთან გრამატიკული თვალსაზრისით სალიტერატურო გრამატიკა იგულისხმება ცოტა რთული გასაგებია. ესეთი სინტაქსი თანამედროვე ქართველისთვის გაუგებარი არის და გურამიშვილის პოეზია უკვე ხალხური არის, ძალიან ხალხურია. ხალხურის ელემენტები, სეკულარულის ელემენტები რუსთაველშიც არის. ვიდრე მე-9-მე-10 საუკუნის. და უფრო ახლოს მოდის ხალხთან. მე ისევ წაიღო ბაგრატიონებმა ესა. ეს ენა არა შენი არა ჩემი, ხო ქართველი მიმტაცებელია. ენასაც წაგართმევს, ამოგართმევს. ისტორიასაც წაგართმევს. აი ვასაძის ისტორია იყო ეს რომ მოყვა. ეს არა რიგითი ქართველის ისტორია. ეს შენ არ გეკუთვნებს, ეს მე ვარ ასეთი. და მეც ასე უნდა ვიცხოვრო რა, აი ჩვენ შათირიშვილებმა და იმეებმა. მე მაგ ხას გაყვება მე დააკვირდით, მაგ ხას მიყვებიან გურამიშვილის ხას მიყვება, მე ის
ბარათაშვილი და უკვე ჩამოდივარ და უფრო და უფრო პროლეტარების ცნობიერებამდე ქართული ენა დავიდა. ილია ჭავჭავაძე, აკაკი წერეთელი, ვაჟა, გალაქტიონი. მოვიდა კონსტანტინე გამსახურდა და ეს არ მოეწონა და გამსახურდეს როგორ უყურებდა იცი ადამიანებს ესე აი აგუც ვასაძე უყურებს რა ესე დაცინვით ეგოიმები და ამის ენა როგორია ისევ საკარო ენასთან აწია და გატყლარჭული რაღაცეებით აბა მას აკითხულობს კონსტანტინე გამსახურდიას რომანებს ესე იგი ამ თვალსაზრისით უფრო ქრისტესთან ამ თვალსაზრისით ვინ უფრო დაახლოებულია რა თქმა უნდა გურამიშვილი ილია ჭავჭავაძე ვაჟა ფშაველა ხალხის დონეზე ჩამოიტანა ენა და იქიდან უნდა წამოიყვანოს გამსახურდა კიდე გაბლაშტულია და ჩემამდე ამოდი როგორ ავიდო და ადამიანი ღმერთამდე ღმერთი რო არ ჩამოსულიყო ბიბლია თუ იცის ნახე ღმერთმა რა გააკეთა გაანკაცდა და ჩვენთან ჩამოვიდა და ჩაჯდა უწიგნურებში ჩაჯდა მებაჟეებში ეძავებში გლახაკებში უპოვარებში და იმათთან ლაპარაკობს რა და მიყავს იქიდან გამოყავს აი ჩემთვის ეგ არის და ვინც ამას უახლოვდება იმას კიდე არ აუშავს ეხლა ამ მდგომარეობაშია ჩვენი ენა აი სად არის ენაზე არის ლაპარაკი დანაგვიანებული აი მაკარონიზმით არის ქართული გავსებული სხვა ენები რო შემოდის დამახინჯებული ფორმით ჩვენ ენაში და ქართული ფორმები ენიჭება უცხო სიტყვებს და ავიღებთ ამას და დავაბრუნებთ ისე უცხო იმაში გადავაგდეთ თვითონ ის ვერ გაიგებს ის ფორმა ისეა დამახინჯებული და ძირითადი დაწოლა არის ინგლისურიდან და უფრო მეტი ინგლისურიდან და რა თქმა უნდა ამას პრეტენზიას აცხადებს თურქებიც მოკლედ ინგლისური თურქული რუსული ხო აი ამაში ვინ აიღებს ვერხს ვინ დაიპყრობს ენობრივი თვალსაზრისით მაგ ტერიტორიას რუსებმა 200 წლის განმავლობაში ცდილობდა და ფაქტურად შეაღწია მაღალ ფენებში, საშუალო ფენებში და დაბალ დონეზეც თითქმის რუსული გავიდა. ყველაზე ყორო მიხოც კი რუს ქალს სტრელკას დაუნიშნავდა. ეხლა მე მგონი ორი სიტყვაც აღარ იციან. ხო და ამიტომ ინგლისური შემოდის, ესე რომ რა დაანგრეული რუსულით ლაპარაკობდა ჯოგი, ახლა ასევია ინგლისურითაც არა მარტო ჯოგი. საშუალო და მაღალი საზოგადოებაც ინგლისურს ამტრევს. აბა ის ინგლისური არა ახლა გუგული მაღალაძე და ბოსელიები და ისინი რაღაცა კითხულობდნენ დაწერილს ქართული ასოებით. ეს არ არის სწორი. ხო, ქართული ასოებით რო დავწერო ახლა აი ქართულად დავწერე please, ქართულად რო წავიკითხო. ეს არ არის ინგლისური. და მოსახლეობას ქართული ენაც კი უკვე როგორ არის, ნელ-ნელა და ერთმევა. სახეზე არის ერის დეგრადაცია, გადაგვარება, დაქვეითება. ამ კრიზისს ახლა თვითონ ვასაძეებმაც მიაგნეს, მაგრამ კი ვერ ხვდებიან რატომ არის ეგა. და წარსულში გადაბარგდნენ რა მაგარი ვიყავით და მე როგორ დავაბრუნოთ ეს წარსული ჯერეთი არავინ არ იცის რა ვიყავით ზუსტად აგა გაანალიზებული ეგა რის საშუალებით აანალიზებ კრიტერიუმი თუ არა გვაქვს ჩვენ ვერაფერს ვერ გავაანალიზებთ ჩემი სასაუბრო აი ეს კრიტერიუმი ყოველთვის ნებისმიერ თემაზე საზომი კრიტერიუმი ეგ არის საზომი ეს არის ბიბლიური მსოფლმხედველობა ამიტომ საჭირო არის ბიბლიური მსოფლმხედველობა კარგად ვიცოდე მე რათა ამ კრიტერიუმს დაუქვემდებარო ყველა და საზომით რაღაცა აი ამას მივატებ. დაემთხვა ამას შედის ამასთან ჰარმონიაში, ესე იგი სწორია. არ არის გადავდებ. ეხლა მაგისთვის ეგ ხო არ არის. უსმენ და ვერ გაიგებ რასაც ვება და მოკლედ შეგება აი ძნელია რა 2 საათი ილაპარაკოს კაცმა და რა გინდა მითხარი რა მოკლედ არ შეიძლება. ეხლა მოკლედაც მითხარი რას ვაწვევით და გითხარი აი მაგრები ვიყავით ქართველები და არ გვინდა ევროპა, არ გვინდა ამერიკა. ეს შენ არ გინდა. იცი რატო არ გინდა ევროპა და ამერიკა? ეს რო გაფაშასავით რო ხარ, ეგრე ჩამოგერთმევა ყველაფერი, ტაქსაცია, ამ წუთში, ესე როგორ აგაკეს ფული რანაირად აბა დატაქსავენ. აი მილიონერი, სახლი რა ღირს შენი? 5 მილიონი, აბა ბიუჯეტი შეიტან 200.000. ეგ მოუნდება მაგას ეგა? რო არის წამოპლაკული იქა და შუქსაც ხებს ახტევინებენ. ეს იდიოტები იქა და მე სკოლა რო გააქვს იქა და ბაღი და ფასიანი. მთავრობაში შეგაქვს ბიუჯეტი? ხო, დატაქსული არის შენი ბიზნესი? ამას არ მოუნები არავინ. არაფერი ტაქსაცია არა, გინდა 30 მანქანა დაიყენოს, გინდა 80. ამით გასაგებია ვასაძეს რატო არ უნდა დასავლეთ ეს ავრცელებს ხვის აზრს. ერთი მეც ამკითხე რა, ძალიანაც მინდა ინტეგრაცია ევროპაში, რიგითი ქართული, რომ შენერი კრეტინი სათავეში აღარ მეყოლება. რომელიც არის მიმტაცებელი ღორი, ყველაფერი შენ გინდა და ჩვენ გადაყრილები ვართ. მიცხადებ რომ აგრები ვართ და მე და არ გვინდა ევროპა და არც რუს, სხვათა შორის. არც რუსეთი რო არ უნდა ვასაძეს თუ იცით.
რატომ უნდა ეხა თავადია რა, უნდათ ჩვენ თავადებს უნდათ ინტეგრაცია? თავადებს, აი ცოცხალი თავი თავუნდათ და ხალხს ააგდებდნენ და დაგვიპყრობს რუსეთი და ეომოთ და ვეომოთ და ხალხის საწყალს რა უნდა ხალხის მოტყუებას რა უნდა ხალხმა. როგორ გამოიყენეს ხალხი გამსახურდიამ, შევარდნაძემ, ივანიშვილმა, როგორ გამოიყენეს? მე გადაყარეს. მიაწვეს ხალხმა მას შეყარეს პარლამენტში და იმეება მე გამიშით ხა დაითესეთ აქიდან რა. აი რაც გინდა ქები. შენ აი ლიბერალიზაცია და ჩაჯექი ეგერ შენი პაჭაპუჭები და წად საფრანგეთში. მე უთხარი ფრანგს არ გამოგაგდებენ ეგ და იქ. იქ მაინც ნაგავი არის და ნაგავ ჩაყილი აქ აღარ არის ნაგავში საჭმელი. რატო არ უნდა ვასაძეებს და ძლიერთა ამ ქვეყანას ევროინტეგრებს რატო არ უნდა ხვდებით? ხალხზე კი არ ფიქრობენ ესენი. რომელი მოდელი იქნება? ამდენ მოდელი შეინახავს ახლა ევროინტეგრაცია არ გამაგიჟოთ რა. ამდენი უსაქმური და ტაქსაცია საჭირო არის. იმიტომ რომ ლარი კი აღარ იქნება მან და იქნება ევრო. ბიუჯეტს მე გადმოგვირიცხავენ. განა თვითონ ესენი გააკეთებენ ვალებია გაიქ საიდან ცენტრიდან გაანაწილებენ ყველა მოკავშირე რესპუბლიკის მიმართ. საბერძნეთს ამდენი, საქართველოს ამდენი, უფრო მეტი რა თქმა უნდა ქვეყანა რომელიც რაღაცას აკეთებს, ინფრასტრუქტურა მეტია. ქართველების ბიუჯეტი შედარებით ცოტა, მაგრამ თვალყურსადენები როგორ ანაწილდება? აგ ეგ მოდელი ახლა ვინ დააფინანსებს სამღვდელოებას 25 მილიონი ევროთ არ გამაგიჟო. ეს უსაქმურები ვის რა თუნდა სანთლებით და ხატებით, ამიტომ დასკვნა ევროპის ინტეგრაცია არ უნდა წურბელებს, რომელიც საქართველოში არის თორე. რას დაკარგავს ახლა რიგითი პიროვნება, რომელიც 180 ლარის მაგივრად მინიმუმი 300 ევრო პენსია ექნება. 300 პენსია ევრო ეს იცით რამდენი ლარი არის? 900 ლარი. საჭმელს ხო ეყოფა და რაღაც გადასახადებს აბა ახლა ისე დავიქცევით? აი ამიტომ აჯანჯრებენ ეს ივანიშვილს უნდა ევროინტეგრაცია არ გამაგიჟოთ რა. აი 41 მილიონერი რო ყავს. იმათ უნდათ ევროინტეგრაცია ისედაც დადიან იქა. მანდ მოიწეს არც ტაქსაციებია არა და ამ ჯობ საწყალ ხალხს მოუმატეს კიდე 1.5 თეთრი. და დებიჯო აი მან გადაიხადოს რა 45 მილიონერი რო ყავს. ვასაძეს გადაახტევდნენ კოშკი რო აქვს დამოჭემული იქა და დახურებს წყნეთიდან თბილისს და შეიყრებიან იქა და ბჟუტურობენ იქ. ოხ ლენინი სად არის რა. აი სად არის ლენინი და სტალინი გააკულაკონ ესენი. ხო დაბრუნდა პოსტმოდერნიზმული კულაკობა საქართველოში. 41 კულაკი ყავს. კულაკი ხო ჩემ მომჭირნე მუჩში როაკ და ვერ გააშლევნებ ხელს. ეს აკოთებული ხალხი, ზიანი იქა და ფილოსოფოსი და ისტორია გვაქვს, მაგრამ ეგრე იყვნენ ბაგრატიონები, მაგრები ვართ. მოსახლეობა დაიწრიდა და ღმერთმა გადმოხედა და ფსეჩი შერეკა ყველა. ამოისუნთქა სატყვა გლეხუჭამ. ხო, ამოისუნთქა ცოტა გამრავლდა და თავისი იმანაც სწავლა დაიწყო ამ უბედურმა და საჭმელი მაინც ყოდა. ეხლა რა დღეში არიან? აწამოაჯდა ვასაძეები ისენი და ჯოხთა ფერიძეები და მოდელები თუ რა ჩამორჩნენ ამას რაქონების პატრონი ყოფილა საპატრიარქო რო წამოვიდი 200 მილიონი დოლარი ქონდა მას მე რამდენი დრო გავიდა 24 წელი გახდება ხო როგორ ფიქრობთ მოაკლდებოდა მაგას პირიქით გაფართოვდა იმასავით მდოგვის მარცვალივით როცა გაფუვდა ან კიდე სამი საწყავის გაფუვდა და ზუსტად ეს ორი იგავი აი ამ ფსევდოქრისტიანობის საწინააღმდეგოთ არის ნათქვამი იესო ქრისტემ ესე თქვა ეს გარეგნული რო არის ვითომ ეს რელიგია და მორწმუნეები ხელფასები დაიმა 13000 ევრო არც ერთს არ აქვს ხელფასი არც ერთ ევრო პარლამენტარს ევროპაში იცით თუ არა თქვენ არავის არ აქვს ეგ აი თუ გინდა გადავხედოთ რა ხო უყურებთ რა პირველი ვისაც უნდა გაუნათდეს თავი ეგა არის სწორედ ხო გითხარით აი რა ხალხი მოხრთამულია ხალხი და მოხრთამული არ იტყვის ამას უნდა იძახდეს ინტელიგენცია უბრალო ინტელიგენცია ეკონომიკური თვალსაზრისით ან ამდენად როს ტკივა და მაშინ დამემტკიცებ რომ მოსახლეობა გაწუხებს შენ და მოსახლეობა თუ არ გაწუხებს არ ახარ მთავრობა რა იმიტომ რომ ჩვენი ჯილაგი თუ ხარ რა არის ეს შემოფარგლე სახელმწიფო შენი ოჯახით მჭიდრო კავშირშია ოჯახი და სახელმწიფო ოჯახში მამა რო გულგრილია შვილების მარა თვითონ სკდება რესტორანში აი ეს რა არის მოსახლეობა გატყავებულია რა და მე გაუხმა მაგათ თავი როგორც ბებია ჩემი თქო როცა იქნება გაუხმება მაგათ თავი ჩვენი ქართული მთავრობა მოსახლეობისთვის ეს თავი არ ვარგა ჩვენ მოსახლეობა სხვა თავი სჭირდება მტკივნეულებთ აი სხვა თავი სჭირდება მას უცხო თავი ინტეგრაცია ამიტომ იქნებოდა ჩვენთვის კაი მაგრამ აგევინ აფერხებენ მართლა დასავლეთი მტერი კი არ არის ჩვენი მაინც მოხდება ეგ ყველა ვარიანტში შესრულდება აი გლობალიზაციას ვერან ვერ შეაჩერებს ვასაძეს კი უნდა მაგრამ არაფერი არ გამოუვა მაგას
თვითონ არ მოესწრება მისი შვილებზე პაჭიკოს გარმონივით დაშლიან მაგ სახლსაც და ყველაფერსაც. არავის არაფერი არ შეჩერება. უნამუსოდ რომ გამდიდრდნენ იცი და საქართველოში ნამუსიანი გამდიდრებული თუ ვინმეა დავიჩოქებ მის წინაშე რა. უნამუსოდ გამდიდრდა სულ ყველა მანდა. და მოსახლეობა მათხოვრობს რა 10 შვილით, 10 შვილით გამრავლებაც არ არის ხო? და მოგიჩა გულთან არავის არაფერი არ მეაქვს. ბიჭო რა უნამუსოდ გაიზარდეს ხელფასები და საჯაროდ გამოაცხადეს რომ პენსიას არ გაგიძრით რა. მოიკელი შენ შეკეთილძაღლო რაღაცა დამიტკიცე რომ ოჯახის თავი ხარ ნუ. როგორ უწოდოს ბავშვებმა მამას ესმამა რომელიც კდები გარეთ ფული გაქვს არაფერს არ იმეტ. ახლა მამა რომელსაც არაფერი არ აქვს და რამე იგი შეგეცოდება და იქით დაეხმარებიან შვილები და არის ესეთი რა. ჩვენ რად გვინდა სახელმწიფო? აი ჩვენ მთავრობა სახელმწიფო რა თუნდა? არ ვლი მაგას შენ. ამ მთავრობა ხარ შენ მარეგულირებელი საზოგადოების იმაში რო გამდედი და შევარდი ამ პარლამენტში და შენი სახლის რემონტს გადაყევი და ხელფასები დაინიშნე შევტარძაღლო ასე უნამუსოდ მე ამდენი ხანია აქ ავარ და მე არ მახსოვს გამოსულიყოს პარლამენტში ვინმე და სასწრაფოდ ხელფასები გაეზარდოს თავისთვის. ესეთი რამე კანადაში როგორ შეიძლება მოხდეს? რომ უცებ გამოცხადდეს და იცი 200 ჯერ მეტი ის და ახლა წარმოიდგინეთ რამხელა არის განსხვავება 180 ესე იგი პენსია და 13000 ხელფასი. 200 ჯერ მეტია ხო 216 ჯერ. ორჯერ მეტი კონდეს ნუ 13000 ის რო გაქვს ხელფასი პენსია 800 ლარი უნდა იყოს. 1000 ლარი მაინც. და ისე უნდა არეგულიროს ეს რომ ახლა თუ ისე წავლები გააძვირე ესა რა გამოვიდა რაღაცა ბალანსი ხომ უნდა იყოს. განა იმას ვიძახი რომ გათანაბრდეს. აი ისე ასატანი იყოს ეს ჩამორჩენილობა. აი ავიტანოთ რა. ახლა ნამეტანი უფსკრულია რა. ესე იგი შეგანებულად კლავ მოსახლეობის უდიდეს უმრავლესობას. და ვასაც გდია აქა და წარსულის ქართველები უყვარს ამ დამპალს ამას. დღევანდელი ქართველი გიყვარს. უნაწილებს უნივერ რა ჯერჯერობით ამ გაღლეტილ ქვეყანაში ეს ფასიანი რაჯანდაბის სკოლა არის ასავლის რაღაცა სისულელეებს რატო ყიდი ხო შეიძლება ნაგავი გაყიდო გაყიდე მაგრამ ძვირფასი რამე გაყიდე ჯანდაბას ხო ეგეც კაია ხო მართლმადიდებლობას ყიდე ეს ვიგინდარები კიდე ესენ ხო ყიდიან ახლა ყველანაირი რელიგიური რიტუალი იყიდება საქართველოში მოხდელი და ახლა უფასოდ პუტარი გაგიპატიოსნოს ისე გაუხმა მაგათ თავი 200-300 ლარი თუნა წავიდეს ხო და ბედნიერია რაღაც ახლა ტაქსაცია აქვს მაგდელს ხო რამე ახლა ვინმე ყავს ყარაული თუ რა იტყვის რომ 200 ლარის მაგვირად მომცეს 50 ლარი და მიცემს 50 ლარს საპატრიარქოს დანარჩენ ჭიპეს ჩაიდებს სხვათა შორის მებაჟე მათე მაგას არ აკეთებდა მათე მებაჟე დაწესებული ნორმას რომის იმპერიიდან იღებდა მოსახლეობიდან და ამის გარდა ზედმეტ თხოვდა მოსახლეობა ხო არ იცოდა რამდენია ეს არის რომის დანარჩენი მე ამიტომ იყვნენ მებაჟები მდიდრები და ხალხს არ მოწონდათ ეგა საზღარ ტიპად აი გაიგებულიყო ცოდვილები და მებაჟეები აი ეს არის ეს ვასაძეები და ეს მღვდლები კიდე მღვდელი გინახიათ რომ უფასოდ ნაკურთხი წყლით ირბინოს ან რო დააწესეს ეს თავსაფრები მანდა და სამკერვალო ფაბრიკები რო აქვს ჩიგნი გახსნილი აბა საიდან არის ესენი ეს კიდე რა მოიგონეს ეს ნაკურთხი ღვინო ნაკურთხი რაღაცა რა ნაკურთხი ხალხო ეს ხომ სისულელი არის ხო ეს ყველაფერი ხო ფულია სანთელია აი რამდენი ფული შედის რა და ევროპა რო უყურებს ამას უყურებს როგორც გიჟი არის ეს ქვეყანა არ უნდათ რა ჩვენთან არ უნდათ იმიტომ რომ ინტეგრაცია ნიშნავს იმ წესით ცხოვრებას რომელიც წესიც აი ამ ქვეყანაშია სადაც ინტეგრირებას ახდენ შენ და მოუნდებათ ამებს მოუნდებათ რა გაქვს დასაკარგი შენ არაფერი პირიქით წესრიგი იქნება და ყველანაირად უმწეო ადამიანი ვინც არის ასე კი არ იქნება ახლა რასაც ეგენი აკეთებენ შემოვლენ სახში და ტელევიზორი გაქვს ჩამოვართვით ამას 20 ლარი პარკეტი გიგია არ გეკუთვნის დახმარება ჯერ არ მუშაობს ადამიანი სამუშაო არ მუშაობს ეგ შემწეობა ჭირდება ლაპარაკი იმაზე კი არ არის რომ ადამიანი იწუნებს სამსახურს პრაქტიკულად სამსახური არ არის იწუნებს სამსახურს ესენი პრობლემა მე არ დაგაფინანსებ აი დღეს კარტოფილის ის არის რაღაცა თქვათ მოჩიჩქნა სამუშაო მაგ და წადი იქ და აიღე ხელფასი და მინიმუმი ამისთვის დაწესებული რაც არის 8 ევრო დიდი სიამოვნებით წავა და იმუშავებს ადამიანი აბახლა მათ ხო არ ხარ აი ეს ხალხი მთელი მოსახლეობის თითქმის 45-50%-ია უკვე 70 ცოტა გადაჭარბებული ახლა რომ მოსახლეობის 70% იყოს უმუშევარი
უფრო ოპტიმალური რიცხვი მიმაჩნია ნახევარი, ცოტა გადავაცილებ, ხო? მართლაც მთელი რეგიონები უმშევარია. იქით რეგიონები სამსახური ნამდვილად არ არის. ერთადერთი ადგილები, სადაც შეიძლება ინფრასტრუქტურა სამსახური იყოს, ეს არის ქალაქები, ან ქალაქის ტიპის მოსახლეობა. როგორც არის ქუთაისი, რუსთავი, თბილისი, პატარ-პატარა რაღაცები არის და აი აქ არის თავმოყრილი მოსახლეობა და რაღაცას პოულობენ, იცი, მაგრამ ყველა არა. ამიტომ არის შემწეობაზე ხალხი. ეს შემწეობა არის 20 ლარი. ვინც ინვალიდია 60 ლარი აქვს. ეს დღეში არის 2 ლარი. 2 ლარით მითხარით კაცო ძახს ვერ გამოყვება. ვასაც როლაპარაკობ ეს თემები უფრო აქტუალური არ არის. ამით ხო დაამტკიცებ რომ მოსახლეობა მართლა გიყვარს. ეს კადება შოტლანდიური ვისკი და არარსებული საქართველოს ისტორიას მიყვება. წარღონას გადაწვა ვითომ ფლას რომ ბიბლია იცოდეს რა. ნახე შეგნებულად გადაენეს ეგ ხალხი. და წლობით არიან და მანდ ბალეტზე უნდა ატარო, ინგლისურზე უნდა ატარო. აბა როგორ იხდიან კაცო? ეხლა საჭიროა აბსტრაქტულადაც გავიდეთ. იმ ინტელექტუალურ იმას შევწვდეთ. და ზოგადი სურათი ამ ქართული ყოფიერებისა უნდა დავდოთ და შევაფასოთ. ან პლუსი დავწეროთ, ან მინუსი. მართალი არ შეიძლება 100%-ით მინუსი იყოს, მაგრამ პლუსი არის, მაგრამ ძალიან ცოტაა. საჭიროა გაიზარდოს. მათე מחარებელთან როცა არის მე-13 თავში, ნახეთ მოვიდაო ბოროტი, ესე იგი დაითესა კეთილი თესლი, ხო, ესე იგი ხორბალი და ღამე მოვიდა ტიპი და ჩათესა ღვარძლი. პროპორციები მანდ არ არის, მაგრამ ნახე, იმასთან ერთად ესეც იზრდება. იზრდება რა, მოდი იცი ამას მოგვიჯ, არა, გავუში, ორივე გავუშვი. ხედავთ რა უცნაური, ესე იგი ცხოვრების სიმბოლო არის. ხო ეს მე ცხოვრება ეს დედამიწა, მიწა ცხოვრების სიმბოლოა. არის თანაბრად კარგიც და ცუდიც. სულ ცუდი არ შეიძლება და სულ კარგსაც არ უშვებს. ხედავ, იმიტომ რომ 60 არ არის ეს. ამიტომ არის რომ მოგლეჯის პროცესში რო გაიზრდება კის პროცესი სამჟავრო, აი ეს რაც არის ამას მოტეხავს დაწვავს დანარჩენს იქა შეიყვანს. სათასასწრაფოების იმას რო ხსნის ამ იგავებით, ვინ დაიმკვიდრებს ადგილს, ვინ არის ამის მოქალაქე. და ეს ყველაფერი აღწერილი არის ქრისტეს განდიდებიდან რო აღსდგა, ვიდრე მეორეთ მოსვლამდე. ამ პერიოდის იმეებს გვიყვება ეგა. და ერთ-ერთი საინტერესო ის არის, გასაღები არის. ძველი აღთქმის ესე რომ მოდივართ ყარები არის იღება ახალ აღთქმაში. ეს საკვანძო წიგნი არის. უნდა ვიცოდეთ კარგად. ამის მეშვეობით საქართველოსიდაც რატომ მოიყვანეს მაგალითი 100%-ით მანდ ბოროტება კი არ არის. არ შეიძლება. უბრალოდ კარგიც არის, მაგრამ ცოტა. აი ეს უფრო მეტია. და ხანდახან ეს ბევრი ხდება კარგი. დასავლეთი რით არის კაი ბოროტება არის, მაგრამ ჩამორჩება, სიკეთე ჭარბობს. საქართველოში ბოროტება მაიღო ვერხი, სიკეთეც არის. და ამ სიკეთეს ამოწევა უნდა. ამას იესო ქრისტე მეუბნება, იმას ვეყბნობი მე. აბა მანდ რომ 100%-ით ბოროტება იყო, სისულელი ახლა ჩემი საუბარი და თქვენც განწერული ხართ. და თუ ბოროტებაა, მათ თქვენც ბოროტი ხართ და ჩემი საუბარი თქვენთვის მეუღებელი იქნება. კომუნიკაცია არ შედგება. არის ეგ ნაკვეთივით, სადაც ჩათესილი არის კაი და მთავრობას და აი ინტელიგენტებს სწორედ აი ესენი უნდა იმას აქნას გაამრავლდეს ეს. და ამან იკლოს. ბოლომდე არ აღმოიფხვრება ბოროტება, გამორიცხეთ. როგორც ამ გორბალსა და იბარძლის იგავის არ იყოს. ეს ხომ იგავია, პარაბოლა არის და გვეუბნება რეალობას ეს. და უნდა გავხსნათ. 100%-ით კიდევ ვიმეორებ, მან დრო საშინელება იყოს, რას ლაპარაკობთ ხალხო? და ხან ეს მიდის წინ, ხან ეს მიდის წინ. როცა მთლიანად დააკვირდით, წარღუნამდე ისეთი დონის ბოროტება იყო, რომ მარტო 8 სული იყო, არა უშავს რა. დანარჩენი ნახე მოტეხა. და ეს დატოვა. 8 მილიარდში ახლა 8 სული. ესეც რო არ დაღუპულიყო, ანახე წარღვნა ესენი. თავდომგომორი. ერთი ოჯახი იყო და ისეც არა უშავს რა. ლათ ანგელოზი არ იყო ლოტი. მაგრამ მთელი ქალაქი ესეთი არ იყო. გამოიყვანა ღმერთმა ესა. და მისი ცოლი მოbrunდა უკან. ქალიშვილით და თვითონ გამოვიდა. სიძეებიც კი არ გაყვნენ. ვიღაც ეყოლებოდა ხო მაგათ. საყვალი ან ათესავების ეყოლებოდა, ხოლო ლოტის ამოწყვეტილი ხო არ იქნებოდა. მაგრამ გამოვიდა ვინ ლოტი და თავის ქალიშვილები ორი. და რაც მოახდინა მან და რას მიეცა დასაბამი, ბიბლია მასაც გვეუბნება. ორი მტრულად განწყობილი ისინი შვეს ამ სიცხლის აღრევის ინცესტის შედეგად ამ დებილმა ქალიშვილებმა. რატო გააკეთეს ეს? ეგონათ რომ წარღუნაზე რო იყო გადმოცემა, ეგონათ ეხლაც რაღაცა გლობალური კატასტროფა იყო და მარტო ეს სამი კენკილა დარჩა და ბიბლიის თანახმად თუ ძველ იმაში გადავალთ, სწორე იყო ამათი სექსუალური ურთიერთობა მამასთან. სექსუალური ურთიერთობა ესე არ იყო პირველ ეტაპზე და ის მოყავდათ.
და ეს იყო ღმერთთან სწორი. მას აქვს უფლება ეს და ამათ ეგონათ ხო იცოდნენ გადმოცემით წარღვნაზე სულ ყველაფერი მოუყვებოდნენ ესე გადადიოდა და ის ეგონათ რომ აღარავინ აღარ არის. სხვათა შორის ილიასაც ეგარ ეგონა რომ მაგას ეგონა მარტო ეგ დარჩა. მერტე ეუნება არა 7000 კაცია. მარტო შენ არა ხარ ასეთი რომ. ჩვენ ხშირად გვეჩვენება ბევრი რაღაცეები. ქალიშვილების შეცდომა ეს იყო. და ვითომ კარგ რამეს აკეთებდნენ რომ ამოწყვეტილიყვნენ მთლიანად დასაბამი მიეცა არასწორი სექსუალური ურთიერთობის შედეგად სისხლის არეულს მტრულად განწყობილი ორი იმეების შემოსვლას და ძლიერი რაღაცა ის იყო გარკვეული პერიოდის მანძილზე და აი დააკვირდეთ როგორი შემოდის ესა მოაბიტელები და მუდმივი მტრები ამ თქვათ ბიძის მიერ წარმოებული შეცდა აი ლოტის ბიძა იყო აბრაამი და აბრაამის ისააკი ბიძაშვილი ესე იგი ბიძაშვილების მტრებად იქცენ ბიძაშვილები ეს უფრო ვიწრობდები და მე ძმა არის მტერი ძმისა ესავი ესავის თავმავალი ჰეროდე პირდაპირ იესოს გაწყვეტა ხალხი რა ბიბლიური ისენი ჭეშმარიტებები ძალიან მაგარია რა აი ცხოვრების პარაბოლებად სწორედ ეს ადგილები უნდა გამოვიყენოთ ჩვენ და ხშირად მე ამით რო ხემძღვანელობ ნახეთ როგორი აზროვნება კარგად მიდის იცი ძალიან უბრალოდ ძალიან გასაგებად და ყველასთვის იმდენად უბრალოა რომ ვიღაცა იტყვის ეს ხო მეც ვიცი და მანდამაც ვიბოდია რომ ჭკვიანად შემრა ცხოსვინ მე ეგრე ვასაძეები არიან ჭკვიანები მე არ მაქვს პრეტენზიას ჭკვიანისა მე ჭკვიანი ადამიანისას ვიმეორებ რომელიც არის ბიბლიაში მოწოდებული მე არ მაქვს პრეტენზია რომ მე ვარ გენიოსი სისულელი გენიოსები ეგერ არიან ლაპარაკობენ ისე არიან გაფრენძილები ჯერ გვეცნობიან როგორ იცი ჩინებით ეს დავამთავრე, ის დავამთავრე, კურსების გავლა გამოლეხლა ლაბირინთებით. ჯერ სირცხვილია, კაცი რო იწყეს, ის დავამთავრე. იესო ქრისტემ მე რას გვეუბნება, რა დაამთავრა. პავლე გვეუბნება, რა დაამთავრა. ჩინებით შემოდის პავლე? თუ პლატონი შემოდის ჩინებით. ეს ქართველებმა მაინც რა იცის, გვეცნობარით იცი? მე ეს დავამთავრე, მუსიკაზე დავდიოდი, ტლინკაობდი, ბალეტზედაც ვიყავი, გავიარე კურსები ესპანეთში ერთი წელი, მე ვაშინგტონში, იმაში, ამაში და 4 თაბახი არის სადი მოგზაურა ამან. გააღებს პირს და არის დებილი შენ წინ. რა გეტყობა ნეტა რა იცი თუ ძმა ხარ ერთი ადამზე ჭკვიანი ხარ შევტარძაღლო თუ რა. კურსები გაიარა ეხლა იმან რა ქვია ადამმა და იმან აბელმა. თუ იაკობს ხონდა კურსები გავლილი. და იაკობზე ჭკვიანი არის რომელიმე სოფლის მეურნეობის მინისტრი? აი ეს საკითხი ხო ბურუსით არის თუ საიდუმლოებით არის მოცული. აი რა საკეთებს როგორ ემზადება რა არის აი ყველას იქ ვინც დამსწრე იყო იესო ქრისტეს ქმედების დროს სულ ყველას ჰქონდა ეს პრობლემა. და სწხოვდნენ კიდევაც მაცხოვარს მოგვიმატერ წმენა. და მდოგვის ხელა რო ქონდესო იესო იძახს და ხენ დოგვის აბარაკი რაზე იყო იცი ადამიანებს იმ ხალხს დოგვის მარცვლის ოდენარ წმენაც არ ქონდათ რა იყო ის როდესაც იესოს ხედავ შენ მასთან ხარ ეუბნები იცი აბა წყალდაწყალ მოვალ და მიძახეო პეტრე რო ეუბნება ხო მათესთან გადმოდიო გადაბიჭე და უცებ ქარმა რაღაცა შეატვორტმანა თუ შეეშინდა უცებ ქარისისა და ჩაძირვა დაიწყო ამ მაგ აქტში მდოგვის მარცვლის ოდენარ წმენაც არ ქონია პეტრეს ხოროცა ლაპარაკობს იესო. ამიტომ რწმენა სწავლით და თქვათ ინფორმაციის მიცემით თუ ღვივდება, მაშინ ყველაზე მაგარი მორწმუნე უნდა იყოს ყველაზე ძლიერი თეოლოგი პროფესორები. ხო არიან ბევრი ვიდრე ჩვენ, ვიდრე თქვათ ის ავაზაკზე უფრო მაგარი მცოდნე ხო პავლე იყო, პეტრე იყო. აი ავაზაკი რაღაცა ერთი რაღაცა კითხვა დაუსვა და იმავე წუთში ჩემთან იქნები, იცი? უშრომ უზრუნველად აღმოჩნდა მაცხოვართან და ეს ახლა რამე ისეთი ტენდენციური კი არ იყო იესოს ეს ლაპარაკი 100%-იანი ჭეშმარიტება იყო. ესე იგი, რო თქვა მან მისი გულისა და ტვინის აბსოლუტური მობრუნების ის იყო ეს გამჭრეტელი მაცხოვარი. ბლატებით კი არ მოახვედრა იქ. და ძალიან ბევრი თეოლოგი ისე იესო გვეუბნება და ცოდნე ვერ შემოვა ჩემთანო. ხო აი ბევრი მოვლენო ისეთი უცნაურობებს იძახის რომ არა მარტო თქვენი სახელით ამას ვაკეთებ და ჩამოთვლილი არის რომ აი ამას შენი სახელით ვაკეთებდი. მაგრამ მისეუნება არ გიცნობთ მე ლუკა მახარებელთან მე-18 თავში ასეთ რამეს იძახის კიდე მაცხოვარი. ხო როცა ესე იგი მეორეთ მოსulis წინა პერიოდი რომ რომოვალ ვინმეს
ვინმეს იქნება კიდე რწმენის მატარებელიო ორიგინალში ბერძნულში როგორ წერია იცი არავინ არ იქნება რწმენის მატარებელი მოკლედ მორწმუნე ხალხი იესოს არ დახვდება სად იქნება ეს მორწმუნე ხალხი გველაპარაკება სახარებაში რომ ატაცებული იქნება და აი ეს რა ტიპები ჩამოლენ იმიტომ დაიწყება თელი ამბები და ეხლა რა პერიოდში ვართ ჩვენ აი ეს იგავები რომელიც მოცემულია თითქმის კი 8 იგავი არის მე-13 თავში განმარტებული არის და პარადიგმაც აქვს ორი იგავის მეშვეობით იესომ რო განმარტა და მაგ კუთხეს მიყვებით და ხსნით ყველა იგავს და რაზეა ლაპარაკი ეს სათასაფებელი რა არის ხომ როგორ არის აგებული მაგაზე და რა კატეგორიის ხალხი იქნება აი თანამედროვეობაში რა შეხებაშია ეს დღეს ხომ გარეგნულად ძალიან ბევრი ქრისტიანი არის აი გარეგნული ფორმალური თვალსაზრისით დღეს ეკლესიებია ქვეყანა 4 მილიარდამდე თუ 3 მილიარდამდე ეკლესია ხო აღარ მთელი საქართველო მთელი დასავლეთი კათოლიციზმი როგორ ფიქრობთ ახლა ჭეშმარიტი რამდენია რამოდენიმე პასტორი შეხვდა ერთმანეთს საძლიერო თეოლოგები პასტორი ესე იგი უფრო თეოლოგები რა ქრისტიანი ამ დროს რომ პარალელზე მათ ეკლესიაში მიყავდათ ეს გადაგების კურსი ერთ ეუბნება მეორეს შენთან რა ხდება ეკლესიაში ეს არის სადღაც 70-იანი 80-იანი წლების დასაწყისი 91 თუ რაღაც შენთან რა ხდებაო შენ ეკლესიაში რო შეხვდებიან ეს კაი პიროვნებები არიან ორივე ძალიან ძლიერი ევანგელისტები რა ხდებაო ჩემ ეკლესიაშიო და ვინც დადისო მომსვლელი ხო ბევრი იყო იმაზე აი 2% შეიძლება იყოს ჭეშმარიტად რომ მართლა ქრისტიანიაო რა მეორე ეუბნება ჩემთან 1% შემიძლია ვთქვაო ხო გამოცდილება აქვს თუ იქ არიან და უყურებენ ესე იგი 1% 20,000 კაცი რო დაგიდეს რამდენია თქვათ ეს ერთ მოსვლაზე ჯერ ეს როდის საინტერესოა ეხლა ესეთი პასტორები აღარ არიან ესეთი ევანგელისტები თიძია ჩამოსათვლი შეიძლება იყოს 5-6 კაცი დავასახელო მე ვისაც ვიცნობ და ეხლა ყველა ვინც რამეს აკეთებს ყველა გარეთ არის ან ოფიციალურად ან YouTube იძლევა ამის საშუალებას რომ ვიღაცამ რაღაცა ჩაწეროს და ასე თუ ისე წარმოდგენა შეგვიქმნას დღევანდელ ქრისტიანულ მდგომარეობას სოფლიოში აი ვერ ვიტყვი რომ ჯონჯოლი ვიტყრია საკმარისი ერთი ხელზე ჩამოთვალო ის ძლიერი ევანგელისტები და რა ხდება მათ ეკლესიაში აი საინტერესოა რა სიტყვის მაკარტული კითხვა რო დაუსვა მას აი რამდენი შეიძლება მან თქვას რომ ჭეშმარიტად შემიძლია რომ აი რამდენი პროცენტია შენ რო დაგიდეს აგერ 40 წელია ესე იგი იესოსის ხომ მართლაც სრულდება რომ ბოლო პერიოდში რომ მოვალო მეო იქნება კიდე დამიწაზე რწმენაო ქართულად ესეა მაგრამ ორიგინალში გითხარი და არ იქნება რწმენაო არავინ არ დახვდება მას მორწმუნე და ერთ-ერთი ეკლესია იმ 7 ეკლესიიდან აპოკალიფსში საერთოდ იქ აღარავინ აღარ არის მორწმუნე არა და ფორმალურად კაცო აი მაგალითად საქართველოში არის 93 თუ რაღაც პროცენტი ქრისტიანი მართლმადიდებლებს უწოდეს თავის თავს ამ შეფასებით ქრისტე რო იძახის ლუკასთან და მან რამდენი პროცენტია ქრისტიანი მე ძალიან რადიკალური განცხადება გავაკეთე ხომ გერქვას მართლმადიდებელი არ ახარ მორწმუნე ხარ მორწმუნე მაგრამ არ არის ეს ჭეშმარიტი ესე ინდუეთი არის მორწმუნე ბუდისტები ეგენც მორწმუნეები არიან ქრისტიანები არ კმარა მარტო რომ ქრისტიანი ხარ მორწმუნე ხარ ჭეშმარიტი იესო რო იძახის იმის სახელით დადიხარ ყველაფერს აკეთებ მისი სახელით ხომ ლექციებსაც კითხულობ მისი სახელით გიგანაძე გამოდის უკვე და ქრისტეს ეგ ახსენებს სხვა მღვდლებისგან მე არ მომისმენია ესე ამას შეურია რაღაც პროტესტანტული ელემენტები ესე იგი ლაპარაკი არის ბიბლიური პროტესტანტიზმი რასაც სახარებისეული ტექსტები ამან უფრო წარმოაჩინა და ისეთ რაღაცებს იძახის რომ წინააღმდეგობაში არ მოდის ჩემნაირი კაცი რომ მოусმეს ხო ეს სწორია მაგრამ აღფრთოვანებული არა ვარ მე აღფრთოვანი შერეულია დააკვირდით როგორ შერი აი სამი საწყაო ფხვილი შევიდა მან და ის ცომი აი სამი საწყაო ფხვილი ეს არის ხორბალი კი არის ღმერთის სიტყვა ესე იგი ბიბლია და შევიდა საფუარში და გაფულდა შეერი ეს მაგას აი ეს შინაგანის ხედა არ კმარო რომ შენ ქრისტიანული რაღაცისა გაქვს სიტყვა შევიდა ამაში მაგრამ რა მოკლა ამას გაფულდა ცომი და დამჟავდა ამ საწყაო იმას რა მოკლავს ეს თქვა კი არის ახის იესო ამას დღეს მაგ პერიოდში არ არის ქრისტიანული სამყარო როდისა თქვა მაცხოვარმა ეგა და ჩვენთვის ინდივიდუალურად ჩამაფიქრებელი ეგა და ოფიციალურ დონეზე ახლა ქრისტიანობა რომ საერთოდ არასწორი არის მე მგონი ძალიან ადვილად მიხდება ოდნავ ჩახედული ადამიანი ოფიციალური კათოლიციზმი და ოფიციალური მართლმადიდებლობა ეს ქრისტიანობასთან საქმე ამას არ აქვს
და ამის მიმდევარი და ამაზე დამყრდნობელი მორწმუნე არ უნდა იყოს. საჭირო არის ღმერთის სიტყვის შეწოვება. აგრა ბატონო, სამი საწყაო ფქვილი ღმერთის სიტყვად გიგნაძემ აი ჩადო საფუარში, ცომში, საფუარი, დროში გაურია. და მოგვაწოდა, ერთ შეხედვით კარგი რაღაცა თქვა, ხო? აი რო იჯდა იქ იმაზე შარვლიანი, უშარვლო ექსერ თავისუფლებაა ქრისტე. საიდან ამოკრიფა ამან ეს ტიპი რითი ხელმძღვანელობს მაინტერესებს ვის უსმენს ეგა რომ ცოტა იქიდან ამოიღო ცოტა აქედან და მართლმადიდებლობას არიშება ცოცხალი თავით. თორემ მართლმადიდებლობაში ეს ყოფიერებაა, ეკონომიკური ყოფიერება ამისი. და ეს ხო გვაგონებს იმიგავს რაც იესომა თქვა, ამას თავი გაძურება. და სხვა რომ არაფერი არის ახლა ის ქრისტეზე საწყაო ფქვილს სამი საწყაო მე აქცეთ ყურადღება სამი საწყაო. რაღაც გარკვეული ფქვილის რაოდენობა არის. ერთ-ერთმა თეოლოგმა აი ესეთი არასწორი ინტერპრეტაცია მისცა ერთ-ერთი იგავს მე-13 თავიდან ხო იცით 8 იგავია ერთ-ერთი რომელიც აი მდოგვის ოდენა რაღაცა მარცვალი ყველაზე პატარა მარცვალი ეს მცერარი მე ჩაევარდება იზრდება ეს დიდხეს გაეტოტები და მოვა ფრინველები და დაიბუტებს მან და ინტერპრეტაცია იცით როგორი იყო ეს ფრინველები არის დენომინაციებიო და ეს მდოგვეს ხე ეს არის წმენაო ამ დროს მდოგვი ბიბლიაში არ არის როგორც კარგი რამე დასახას ეს მარილი არის გასაგებია მარილი თქვენ ხართ მარილი თქვენ ხართ მდოგვი არ უთქვია მდოგვი ყოველთვის არის გემოვნებას უცვლის საჭმელს და ისე არავინ არ აჭამს ამას მარილი ინახავს მდოგვი გემოს აძლევს და შემთხვევით კი არის ახის იესო ქრისტე რომ მდოგვი გარჩიჩნე ზერნო ძალიან პატარა მე ის ხედ გადაიქცა გაიზარდა და ამ ხეზე მოფრინდნენ უამრავი ფრინველები. ფრინველი კი ვიცით გზის პირზე მოვარდა სატანის სიმბოლოა, იესო იცახის ფრინველი. ამით გავხსნე ამ იმას. და ნახეთ ის ლიბერალი თეოლოგი თუ ეკლესიაში როგორ ინტერპრეტაციას აღწელებს და მამას წაიგითხავ და შენ რაც გაწყობს იმას აიღებ. აგერ ბიბლიდან გაწავიღო ქრისტეზე წინ დავაყენო ახლა ეს დებილი და სხვადასხვა დენომინაცია ბაპტიზმია ისა არავითარ შემთხვევაში ესე არ არის. ეს არის გარეგნული ქრისტიანობის სიმბოლო, ნიშანი. აი გარეგნული და სამი საწყაო შინაგანი იზრდება ეს გარეგნულად ეს პატარა რაღაცა გაიზარდა ხეს მდოგვის მაგ გაიზარდა და მოფრინდნენ სატანები და სატანის ის არის თანამედროვე ეკლესიები ხო ესეა გაზრდილი ეს დააკვირდით მთელი მსოფლიო ქრისტიანული სამყარო ართმადიდებლობა და ის ფრინველები სატანა აიგოდებს ასე რომ ჩვენთვის ყველაზე კარგი ინტერპრეტატორი არის მაცხოვარი რატო გამოვიყენოთ ჩვენი ტვინი და ჩვენი ფანტაზიები თორე ეს 1000-ნაირი სიმბოლოები დატვირთვა ახლა განათლების სხვა თეორიიდან. იესომ დავაყენა გზაზე. ორი იგავი ახსნა მან. ეს არის პარადიგმა, სანიმუშო. ამას გაყევი. ღმერთის სიტყვა რა არის, გითხრა რომელია. ეს ფრინველები რა არის, სატანა მოვა, გაიმოიტაცებს აზრს, არ შედის შენ გონებაში. რაღაცა ზარმაცი ხარ, ჩაგეძინა, სიტყვას ისმენ და მოფრინდება, შენ გონებაში არ შემოდის. მეორე კლდოვანზე დათესილიც გითხრა. ხო ის ფესვები მიწა ნაკლებია, გაიდგა, მზე ამოვიდა დაჭკნა. ახტაცებით მომენტი იმას აკანა, ხო მზეს და ასევე სიტყვას მიიღებ და გახარებული ემოციით ხარ, რა მაგარია რაღაცა, მაგრამ ცოტა ხნის მერე მოეშთობა. მესამეზე გითხრა, ხო, ეკალბარდებში ჩავარდა ეს ღმერთის სიტყვა და ეს ცხოვრების საზრუნავი, სამსახური, ფული, რაღაცა მოაშთობს ამას. და მესამე ადამიანი, ნახეთ ისმენს ამ სიტყვას თესლი რო ჩავარდა პოხიერ ნიადაგზე, რომელიც გონებით ნახეთ ჩაწვდა ადამიანი და ნაყოფი გამოიღო 100, 60 და 30. ნაყოფებს შორის არის დიფერენცირება, მაგრამ 20 30 ნაყოფია. 100, ნახე 100 ნაყოფი, 60 ნაყოფი. ისენი არა. და დავაყენა თუ არა გზაზე, როცა უკვე გადავდივართ ხორბლისა და ღვარძლის იგავზე. და ესეც განუმარტა მოწაფეებს. დანარჩენი მოყვება ამას პატარ-პატარა ისენი და მერე კიდე ბადე ბოლოს გახსოვთ გადააგდო ბადეტები ამოვიდა თევზები და დახარისხდა ზოგი იქით ზოგი აქეთ ვარგისები აქეთ ესეც ხო იცი აი რას ვამსგავსოთ სათასასწრაფოები რას ასე იწყებს თანამედროვე იმაში არის თუ არა ესე რომ გახსოვთ რას იძახეთ კიდე ეფესელთა მეხუთე თავი პავლეს წერილი ბოლო დროისთვის აი ესე ხასიათეო ბოლო დრო ძალიან ბევრი ღმერთის სიტყვას კი არ მოისმეს ორიგინალში ესე იგი პირდაპირ ღმერთის სიტყვა რაც სიამოვნებს ყურს იმას ისმენს და გადაკეთება ხდება გიგანაძე ახლა მაკანტორაში არ ჩავაჯინოთ რატომ ხდება გიგანაძე ესნაირი ხალი მაგრამ ყოფიერება მასზე უფრო აღმატებულია ვიდრე ღმერთის სიტყვა ყოფიერება რა არის
ოჯახს ინახავს ამ თანამდებობით. ძალაუფლებაც აქვს, ტელევიზორშიც ზის. ხო, ყველაფერი ერთად აქვს. მე არაფერი საშიშროებას არ წარმოადგენს ხილულ სამყაროში, პენსია არ ეკმუქრება მაგას. კაი ხანი. და თუ მაგ პოსტზე მოკვდება, წმინდანობა არ აცდება. მის ხატსაც და მის გვამსაც დატვირთავენ. ასე რომ ცენზორი მაგას არ აყავს. შეკამათებით არავინ არ შეეკამათება. რას მოიგებს რომ ეკამათება? დიდება და პატივი არ აკლია ხელზე ყოცნა, ფეხზე და რა ვიცი, ყველანაირად თუ დაჭიდა მონაზვნებს დაიჯენ სახში და ფჩხილებს აჭრევნებს დღით და დღე და ღამე რო გაიზრდება. აი ამას რატო გაცვლის? ამიტომ ნახეთ, უფრო და უფრო იზიდავს ეგ ხალხის იმით, რომ გარკვეული რაოდენობის ისეთი ხალხი, რომელიც მოტაცა ხუბაშვილმა და ვიღაცებმა, ისინიც მანდეთკენ გადმოვიდნენ. მართლაც თუ დიდი დოზებით კიდე შევა მართლმადიდებლობაში, ხუბაშვილის ხალხი მანდეთ გადავა და არის ტენდენცია, რომ პროტესტანტებიდან მართლმადიდებლობისგან ხალხი დაიძრა. ეს ხუნა შესულდა საძღმერთმა თქვა. და 100%-ით გითხარით თუ არ არის ბოროტება, მაგ საქართველოში ყველა ეგეთი კი არ არის. ცოტა, ძალიან ცოტა და ის თუ გააღვივდება, ბოროტება უკან დაიწევს, არ მოისპობა. თანაბრად მიდიან ესენი, ერთ-ერთი იგავი ამას გვეუბნება, ჩათესილი და ბოროტმა კაცმა ეს სატანამ ეს ჩააგდო, ის ძენი არიან ამის შვილები, ამათი კიდე მსმენელები ქრისტესი და ბოლო დროს ვაცალოთ მოვანგლე მომკარა არის სამსჯავრო ბოლო და მერე მოხდება გამორჩევა, ისი აცალე. ორივე დაუშვა იესომ. ესე იგი ჩვენ რომელიც გამოვდივართ იმით რომ ბოროტებას ვებრძოლოთ, იესო გვეუბნება არ არის სწორი. ბოროტებას ბრძოლა საჭირო არ არის, შენ შეიძლება აგერიოს და კეთილი მიაყოლო ამას. ან იგავში ეს არაო, არა მოთხარო. დაელოდე. მაგარი რამე ეცე ამას მე ხშირად სულ მუდამ განვითარების გარკვეულ ეტაპზე უფრო და უფრო მინდა გავიღრმაო ცოტა ამის მიმართ. და გვერდზე გადავდო რა ის ინტერპრეტაციები, ვინც თავისი ორგანიზაციიდან ამოღებულ გასამაგრებელ ინტერპრეტაციებს რო ეძებენ ბიბლიაში. ამას აკეთებს გიგანაძე, როცა თქვათ კასტამერი მისი მოვალეობა რა არის? გაიზარდოს მრევლი. მრევლის გაზდაზე დამოკიდებულია მისი წარმატებითი მოღვაწეობა მაქსფეროში და ძალიან ბევრს რაღაცა გეგმა ექნება მაგას საპატრიარქოს ყულაბაში შეიტანოს. ოფშიაკი ხო ყველაფერს აქვს. ჟარგონი არის ოფშიაკი, თორე რა არის ბიუჯეტი? იგივე ოფშიაკია. საერთო მოსახლეობის აფშაკ, საერთო ესე იგი. ფრანგული სიტყვა ბიუჯეტი. აი ეს კეთილშობილურ ტერმინს ხმარობთ, მაგრამ იმის გამო რომ დიფერენცირებდა სხვა ფენის წარმომადგენლები ქურდულ გაერთიანებაში არის ოფშიაკი, ბიუჯეტი. ზოგადი ქურდული სამყაროში არის საერთო ყულაბაში და შენ რო რაღაცას იპარა, მე რო რაღაცას ვიპარავ და ზაკონი ქურდება, ჩვენ იქ უნდა შევიტანოთ წილი. ჩვენი წილი უნდა მიიტანო რაღაც გარკვეული პროცენტი. მაგას აკეთებს სახელმწიფო ტაქსაცია. დებილის როლში არ ვიყოთ, კაცო, ცოდნა კაი რამეა. გვათავისუფლებს რა მოკლედ სწორი ცოდნა ჩვენ და არა ის გამოვიდეთ ვიღაცებს გვავარიგოთ. ეს მერე თუ მოგცა ღმერთმა დავარიგოთ, მაგრამ ეს ახლა ამას მხოიცი თუ გაგვაამაყა ამან ჩვენ წავაგებთ. ჩვენ ცოდნა არ გვჭირდება იმისათვის რომ ან ადამიანი დავჩაგროთ, ან გავამაყდეთ. ცოდნა გვინდა ჩვენი სულის სიფაქიზისათვის, დახვეწისათვის. აი რა პირველ რიგში თაო და თაო. და დაგიდასტურებენ რა თუნდა მაგას ლაპარაკი, ყველგან არის წილები და საბადა ახლა გიგანაძე ახლა ფული აკეთოს ეგრე სად არის? გახსოვს რა მოხდა გლდანის ეკლესიაში მათხოვარი რა ასაკეთებდა? იმან ისე მოუფშტინა რომ საპატრიარქოს უკვე როგორ არის იცი? ქურდულ სამყაროს ასე თუ ისე ტელევიზიიდან ხო იცნობ კაცო კინოფილმებიდან. ის ქურდი რომელიც უკვე ცალკე მუშაობს, იცი იმას რას უზამენ? როგორ ოფშიაკი არ შემოგა? ის იქნება შეკრება, სხოტკა ქვია ამას, სხოტკა და იცი რას უზამენ მაგას? ვაფშე ლიკვიდაცია. განდევნილი იქნება, ამიტომ ყველა ვალდებული არის გარკვეული წილი შეიტანოს რაღაც დაკანონებული პროცენტი. ასე არის სახელმწიფოში, გამართულ სახელმწიფოში ყველა ვინც მუშაობს გარკვეული პროცენტის ტაქსაცია უნდა მიიტანო იქ. ეგ არის ოფშიაკი. ხელფასი იღებ $2000, უნდა დადო $600 იქა. არ შეგეკითხებიან ჩამოაჭრეენ. მაგრამ ქურდებს ხო ვერ აგდები ახლა აღრიცხვაზე არა ხარ. შენ წახვედი ის მოიპარე, ეს მოიპარე, თუ რო გამიგებ მაგას და ოფშიაკიში ფული არა გაქვს, ჩაგარტყამ. ვინ დაუშვებს ამას წესებია და ეხლა სამღვდელოება რატო გონია სხვა რამე არის? ბასაპატრიარქო ფული არის, ხალხი ყავს შესანახია იქა, მღვდლები, თავისი ეკონომიკა აქვს, რა ვიცი, ის არის კაცო, მთელი ინსტიტუტია. და ეხლა შენ ცალკე ოფისში გაგაწესე მღვდლა და მიტეხავდე ფულს ეგრე სად არის? და გაიხსენეთ იქ ბუასილა რო ქვია იმ ბასილა კალავიშვილს. მაგი თანდათან განუდგა საპატრიარქოს გაერთო და დამოუკიდებელი ქურდობა მოინდომა. გახსოვს რა მოხდა მანდა? მანდა მოხდა ბოკერია გაუშვეს. იმ ბოკერიამ ვის დაეტაკა? საპატრიარქოს დაეტაკა? გლდანის ეკლესიაში იყო თელი ამბები რო იყო, ხო? ეს ახლა პატრიარქის გარეშე ხდება? გამოხდა ხანი, ბოკერია მიიღო დღეს პატრიარქმა? ჩაიხუტა?
ამას დანახვა უნდა. და ასე რომ სწორი არ არის, როცა მოსახლეობაში გონიათ, რომ ბოკერია ებრძოდა ქრისტიანობას. ქრისტიანობას ვერ შეებრძოლება. ბოკერია გამოყენებული იქნა იმ თავხედი განდგომილი მღვდელისაგან, რომელსაც მთელი ფინანსური მითუშება განიზრახა. და ამით დასაჯეს ჭკუ ასწავლეს და მას მერე ბაცილას ხმა მოუღია. ეგრე სად არის? და ბოკერია საწყალი გამოყენებული იქნა. ხალხში ცუდი ისა აქვს, მაგრამ ხალხი ფეხებზე კიდია ყველას. დაიჭერეს ბოკერია. ზის ეგრე პარლამენტში და პატრიარქთანაც მოხლმოყრილი მივიდა და ჩაიხუდა და აკურთხა. ამას ვერ ხედავს რეზუ ამაშუკელი? ბოკერია ციხეში უნდა იჯდეს რო იძახის. მაშინ მიუჯინე პატრიარქიც. პატრიარქის ნაკურთხევით თუ პატრიარქი გჯერა, პატრიარქმა ხელი და გაჩერდი რა. არანაირად არ არის სწორი, იცი? ესე იგი, ითხოვდეს შენს მიერ მოწონებული პარტიის ლიდერები კვირიკაშვილის გადაყენებას. ესე ითხოვენ, ესე იგი, ირმაინაშვილი და რეზო ამაშუკელი რეკავს ტელევიზორში და იძახის კვირიკაშვილს ვენაცვალე რუაგინა ეგ ხალხ და კვირიკაშვილს ხელი არავინ არ დააკაროსო. ცა გამაგებინეთ რა აზროვნებე ეგა. ასე რომ მათ ბრძოლა არის არსებობისთვის და გაერთიანება, როცა შენ ეკუთვნე უკვე იმ გაერთიანებას, შენ ახლა დამოუკიდებელი კი არა ხარ. გაფანტული არის ეგ სხვადასხვა რაიონებში, რეგიონებში, თბილისში მithumetes და ერთ-ერთი ძლიერი რეგიონია საბურთალოს რეგიონი, იქ ხალხია ბევრი. ეს არ არის თქვა მიყურებული სოფელი, რომელიღაცა რაღაცა დანულა, სადაც მომსვლელი არის 10-20 კაცი. და ამიტომ რო იარსებოს მანდატს ეგა ორი კაპიკი რო შემოვიდეს, რა თქმა უნდა შენ გეგმას ვერ ასრულებ, იმიტომ რომ ცუდ ადგილზე ხარ. მაგალითად მე მაქვს ძლიერი ქსელი, სამარკეტო ქსელი და ცენტრიდან უფრო მეტ ფულს ვიღებ, ვიდრე პერიფერიიდან არის ჩემი ბუდკა, მაგრამ ცენტრში მიღებული გადაფარვა ხდებოდა იმ პერიფერიის ხალხსაც ვინახავ მე გამყიდველს. და თუ რაღაცა დარტყმას მივიღებ, მერე მოხდება იმისი ლიკვიდაცია. თან კიდე ამას დანიშნულება აქვს, ეს ხომ არ არის წმინდა ეკონომიკა, იდეოლოგიური. ადამიანები იქ თუ დავტოვე, ისინი შეეხეტებიან სხვა იმაში და დამიპირისპირდებიან. ამიტომ მართალია წამგებიანია გლდანულის ეკლესია სიტყვაზე ვიძახი, 20 კაცია მომსვლელი, მაგრამ მირჩევნია მათ მე შევინახო. მაგ მღვდელს ყველაფერი აქვს და ის 10 კაციც სხვასთან არ წავიდეს რა. გამიგეთ ახლა შედარება ეკონომიკა სავაჭროებიდან ამასთან სწორი არ არის, მაგრამ მიგანიშნეთ რა ხდება. და დიდი გამოცანის ამოხსნა ამას არ ჭირდება. ფულია ყველაფერი. გეგნაძეს ზართული რეგიონი აქვს, თული როგორიც, აი უფრო სვეტსკისა, საბურთალოა. ბევრი მომსვლელი ყავს, უფრო მეტი სხვა ადგილებიდანაც მიიზიდა გიგანაცემ ხალხი. და აგერ არის სად ვარკეთილი და სად გიგანაცე. ვარკეთილიდან ჩვენი ახლო ნათესავები ცოლქმარიც დარბის გიგანაცესთან. მაგემა ხო არიციან, ეს ღრმად საგან სწავლობს ვინმე? იღებ ემოციურად, როგორც კომუნისტობა მიიღეს ემოციურად და თუ რამე სიტყოდი დაგამტროდნენ კბილებს. იცი არ თქვა ესეთი რამე, თვითონ მშობელი დაგჯიდა, რომ რას ქვია ეს კავშირზე ლექსები არიცი. დალოცილო შენ იქნები რომელიც პირველი შენ ესვრი გიგანაძეს ქვას და მე კიდე შენ ნასროლ ქვას გიგანაძეს შეიძლება მკერდე გაშეუშირო იმ კაც თავში არ მოხდეს ესეც კი არის ეს არავინ მე იმას დავიცავ შენ კიდე საში კაცი ხარ ამას არ იცნობ შენ ნამდვილად უნდა იცოდე რა როგორ და ეს არის სოციალური პიროვნება და არა რელიგიური მღვდელი სოციალური სეკულარულია ფორმა შავი გადაირჩინა ოჯახი გადაირჩინა თვითონ თავი არაფერზე არ ზრუნავს და მაშინ როდესაც ხალხში ძრება სული როგორ შეხვდეს ახალ წელს შობას არ შერცხვეს ჯამოკიდებულია სხვაზე მათხოვარია გამომიგზავნე ფული მომეცი და გაწამებულია კაცი მუშაობს დღე და ღამე ღამეებს ათენებს რომ ინდავურის ხორცი ჭამოს მისმა ოჯახის წევრმა ეს პრობლემა აქვს გიგრაცეს მისი ცოლი არის ამე გაგდებული რას გვემაიმუნებიან აქა ასე რომ გეგონაც არის ყველაზე საშიში პიროვნება რა თორემ მაგან უკვე ხალხი იქით შარულიანი იცით რა თქვა მაგან არ არის პრობლემა იქ არის ეკლესია სადაც შარული შეიძლება შესვლა ესე იგი თავის თავზე აბა ისაკაძესთან ესეთი ტიპი ვერ მივა. რატო იქნა დაშვებული საპატრიარქოს მიერ ეს და არავინ არ აკრიტიკებს მაგას? ხო წეს თხოვნა განიკვეთოს ესა. ფულთან არის დაკავშირებული ყველაფერი. იდეოლოგია პლუს ის ფული. მერე გაიზრდება მეტი შემოსავალი, გიგანაძეს როგორ მოვტეხავ, მაგალითად, მივიდა აი ისაკაძე და 1-2 კაცი პატრიარქთან დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ხვდები და უთხრეს რომ ეს რაღაცა ვერ არის და იმან უთხრა შვილო ჩემო, იცი რას გეტყვი? შენ კაცო, შენთან იაროს მრევლმა რომელსაც უნდა უთხრა ესე შენ სწორი ხარ უშარლო, იქიდან ფული შემოდის და შარულიანი თუ აუკრძალა იმანაც უშარლო, ხალხს დავკარგავ და წავლენ ეგრე იმასთან, რომელიღაცა ხუბაშვილთან. იქიდან იქნება წილი, რა თქმა უნდა. ამიტომ ნახეთ საერთო ის გიგანაძე კაი რამეს აკეთებს. მიხვდა ისაკაცი და გაჩერდა. აღარ არის კრიტიკა გიგანაძესი? იცით რომ ორმა მღვდელმა საოცრად გაილაშქრა მაგაზე და მარქსისტული მართლმადიდებლური დოქტრინით პირდაპირ მოთხარეს ესენი და სწორი იყო.
ყველას თავთავისი მრევლი ყავს. თუ გადაატყობს სიტუაციას, ახლა ყველა ხო არ არის ეგეთი. ისაკაძე აწვება რაღაც თავის. ესეთი მრავალფეროვანი მღვდლები წარმოადგენს ამ საპატრიარქოს და თავარია ფული შემომიტანო. და ხოში აქვს ახლა ისაკაძესაც სოფელი დიღომი აბარია მაგას და გიგანაძეს საბურთალო. იქ ცოტა ინტელექტუალური ხალხი მიიზიდა. ახლა იქ შარლენები კი არ დადიან ისაკაძესთან. კი არ უკრძალავს. მაგრამ შინაგანად არის ტიპი, რომ არ უნდა შარული ჩაცმა და ისე მისვლა. და იმ ტიპს მინდა ეკლესიაში შესვლა, მაგრამ რა მიგრძალავს ისაკაძე, ხო? შედი იქ, სადაც არ არის სვეტი ცხოველში ამიგრძალისო და იქ შედი, სადაც არ უკრძალავენო. ეხლა ხომ მიხდით თავის თავი იგულისხმა. მარტო გიგანაძე არის ჯერჯერობით ესე. და მართლაც ახალგაზრდები გახარებული არიან და ახლა დააკვირდით. ისაკაძეს უფრო მრევლი ყავს YouTube-ში თუ მაგას. გადახედეთ რა. მაგას რა თქმა უნდა, ახალგაზრდების გული მოიგო? მოიგო. შესაბამისად, ახალგაზრდების გუნდი, როცა შევლენ ესენი, ჩემნაირ პიროვნებას დაუპირისპირდება? კი. რაჩიც მოიგებენ ეს მე ვიცი, მაგრამ ისე ნახე და იქ კიდე ბეყე ტიპები არიან, დებილები ყავს იმას. ხო, იქ ინტელექტუალები ორ წიგს წაიკითხავს ახალგაზრდა მივა და გეტყვის, არა რა, აი ჩვენთან ესია და ნუ წაიღეთ ტვინი. ხო, ეს ყველაზე საშიში არის, რომ იცოდეთ თქვენ. გიგანაძე მოიცათ რა კაცო, ეს გვარგადაკეთებული კაცით, ეს რაღაც მედროვე. ხვალ რო შეიცვალო სიტუაცია პირველ ეგ მოასწრებს და ახლა კიდე სხვა ნამში ჩაჯდება. ჯერ მაგან ილუსტრაცია გააკეთოს. რამდენი შემოსავალი არის ყოველკვირეულად, ყოველდღიურად მაგ ეკლესიაში, სადაც ეგ არის განწესებული დირექტორად, გამგეთ, რელიგიური მაღაზიის გამგე ეგ არის, რამდენი შემოდის და რამდენი აქვს დატაქსული საერთო ოფშიაქში უნდა შეიტანო და რამდენი სიტუაციებს თვითონ. სანამ ეგენი არ მეტყვიან, ქრისტეზე ლაპარაკი არ გამაგონოთ რა. ესენი ყველაფერი დამალულია. და ხალხი კიდე გმინავს ტანჯებ. ქრისტიანობა კიდე ამ ხალხისთვის არის ქრისტე. გიგანაძეებისთვის კი არ არის. და ნუ გვატყუებენ ესენი არცეც გამოცხადება არ აქვს. არცეც ბიბლია თავიდან კარგად ბოლომდე არ აქვს წაკითხული და რაც აწყობთ იმას იმაშვებიან. და უნდა ნახო მაგის იგავების ინტერპრეტაცია როგორია. ეს ხო მარქსიზმი არის. ამიტომ უფრო მარქს მადიდებლობაა მადა, ვიდრე მართლ მადიდებლობა, მართალი იესოა და იესო მართალი უნდა განადიდო. მართალი კაცმა აიღო ჩვენი მტყუანი კაცის ცოდვები და გაგვამართლა ჩვენს და მაგიტომ მართალი მართალს ადიდებს. მე გამართლებული ვადიდებ მართალს, რომელიც იესო არის უფალი ჩვენი. ესე მესმისმე. ამიტომ მაქსიმა ესეთია. ხარ მართლმადიდებელი, ქრისტესთან საქმე არ აქვს. ინაო, რაც უფრო ჩინოსანი ხარ, უფრო გენიაში დაიტუტკები. გაიხადე და გამოდი მანდენა და იცხოვრე ისე როგორც ჩენი მრევლი ცხოვრობს. მე-12 თავი, მათესტი, მე-12 თავი. მოხდა ისე რომ გზის პირზე ყანაც გავლით გაიარესო. მოშივდათ მოციქულებს ისმის კითხვა. რატომ მოშივდათ ამებს? ღარიბები არიან. შეიძლება გავარდე და უცებ ეს ხორბალი ხელით იმას რამშიერი უნდა იყო, ხო? მაგონდება მხატვრული ფილმი მედიკაცისა შოლოხოვის. რომ გამორბის ის გახსოვთ მე და საწყალს როშია და გააიდა შეჭამა. მართლაც ეგრეა მუცეში რა ხორბალი აქვს, მაგარი რამეა, ღმერთს გაჩენილია და ანაყრებს აბორგებულ კუჭს. მოციქულები შეცვიდნენ შაბათს და იმის მაგვრად რომ შეერი კაცის აი დააპუროს ფარისევლები ჩაუსაფრდნენ შაბათს რატო არ ყვერცო ხო გახსოვთ ეგა და ამ პარალელზე ერთი რო ეუბნება წამოყვებიო გახსოვთ ესომ რა უთხრა გადახედავთ ხე მე მომყვები შენის კაცი ხარო შენ ჩემთანიარო და ეუბნება მე სორო აქვს ცისფრენლეს ბუდეები მაგრამ მე არა მაქვს ადგილი გასაჩერებელი ესე ღარიბი ვარ სად მომყვები გაძლევ და დადასტურდა კიდევაც ეს ახლა ესეთია ბიჭო შენი მრევლი არის გამათხოვრებული და შენ ესე გაფოფინებული რატო ხარ ეს რა არის რატო არ ხარ გათანაბრებული ესო გათანაბრებული რო იყო მაგიტომ უჭირდათ როგორ დაეჭირა თეგა და ამბორ ყოფილით იუდამ მასე იცნეს რომ ის იყო ესე იგი წარმოიდგინეს საერთოდ იმაში გამორჩეული არ იყო დღეს ნებისმიერ მღვდელს გამოარჩევ ჯოგიდან თავისი ფორმით და წვერებით და ჯვრით იესოს ვერ გამოარჩევდი აი გარი ჩემთვის მაგალი მართლმადიდებლობა და ხსნაა ხალხო გამორიცხულია მართლმადიდებლობა გამორიცხავს ქრისტიანობას მაგრამ მართლმადიდებლობა იყენებს ქრისტეს სახელს რომლის გამოყენების გამო ქრისტე იტყვის მე არ გიცნობთ რა იბღალოს მე რამდენი ცუდა გიგანაწევდა